დილა მშვიდობისა ყველას, სანამ თქვენ ეძინათ თუ დამსახურებულად ისვენებდით, თუ ტყებებოდით გუშინ გვიან საღამოთვით. მეც გამონაკლისი ვარ პოლიტიკური ток-შოუებით თიანეთის თემაზე. პროექტის ნომრით 46779 მიბიარდი მორიგი პროექტი დაამტკიცა თან საინვესტიციო. ამბავი ცხადია იმ უამრავ საინვესტიციო პროექტ შორის, რასაც იბიარდი აფინანსებს ჩვენი ყურადღების მიღმა დარჩებოდა, რომ არა ძალიან მნიშვნელოვანი თანხა და იმაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც საქართველოში ხორციელდება და პრინციპში მაქვს პატევი, რომ წარმოგიდგინოთ ეს წინარე ინფორმაცია, დიახ, იბიარდი უკვე ამტკიცებს პროექტს ნენსკრახესისთვის. ნენსკრახესი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია საქართველოსთვის და მისი ენერგოდამოუკიდებლობისთვის, საუბარია 1,83 მილიონიან პროექტზე, რომელსაც კორეული კომპანია Key Waters-ი საქართველოს საპარტნიორო ფონდთან ერთად ახორციელებს და იბიარდი მიიღო წინარე გადაწყვეტილება ამ პროექტში 214 მილიონი დოლარით თანამონაწილეობაზე. ეს არის პრინციპში მეხუთედი იმ თანხისა, რასაც იბიარდი გეგმავს, რომ უკვე ნოემბრის ბოლოს დადასტურებულად გააცხადოს, თუმცა წინასწარ შეგვიძლია მიულოცოთ საქართველოს, მიულოცოს ულამაზეს სვანეთს, ეს უნიშნელოვანესი პროექტი, რომელიც აუცილებლად დაიწყება უახლოეს მომავალში და ის ძალიან ბევრ სიკეთეს მოუტანს როგორც ადგილობრივებს, ისე მთელ ქვეყანას. წარმატებები Key Waters ჩვენს პარტნიორებს და მეგობრებს ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებისას. თიანეთი არაფერ შუაშია იმ ამბავთან, რომელსაც ახლა გეტყვით. მსოფლიო ბანკმა 2017 წელს საქართველოში 4%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, მან გადახედა წინა პროგნოზს, რომელიც 3.5%-ს შეადგენდა. 4%-იან ეკონომიკურ ზრდას მსოფლიო ბანკი საქართველოში 2018 წელსაც ერულდება და ის ფიქრობს, რომ 2019 წელს ჩვენი ეკონომიკა 4.5%-ით გაიზრდება. მსოფლიო ბანკი ანგარიში აღნიშნავს, რომ საქართველოს საკმაოდ ძლიერი დაარჩენა 2017 წელს და წლის პირველ ნახევარში ქვეყნის ექსპორტის 30%-იანი გაზრდა, ასევე მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული ფულადი გადარიცხვები. შედეგად კი წლის პირველ ნახევარში ეკონომიკური ზრდა თითქმის 5%-ს აღწევს და მსოფლიო ბანკი აქ პირდაპირ წერს 4.9%-ს. და ისინი ასევე აღნიშნავენ, რომ ეს პრინციპში მასშია თიანეთთან. ქვეყანაში საბანკო სექტორის სტაბილურობას აძლიერებს გონივრული ზედამხედველობა. მე მოვაპატიეთ. ვადაგადაცილებული სესხების წილი მთლიან მოცულობაში მხოლოდ 3%-ში ადგენს, რაც წინა წელთან შედარებით 1%-ით შემცირებული მაჩვენებელია. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ 2010 წლიდან ქვეყანაში შემცირების ტრენდი აქვს სიღარიბის მაჩვენებელს, რაც 2017 წელსაც ნარჩუნდება. საშუალოვადიან პერიოდში ქვეყნის ეკონომიკური ზრდა 4.5% იქნება და კვლავ რჩება რისკები, რასაც ჩვენ ასევე ვკითხულობთ მსოფლიო ბანკის ანგარიშში და მანდ აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელს ეკონომიკური ზრდის სტიმულირებას ხელი შეუწყო სახელმწიფო ინვესტიციებმა და საექსპორტო ბაზრებზე გაუმჯობესებულმა მდგომარეობამ. აქვე მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ მომდევნო წლებში ზრდის პერსპექტივა დამოკიდებული იქნება ევროკავშირთან ურთიერთობებზე. უარყოფითი რისკები კი წარმოიქმნება პირველ რიგში გლობალური მოვლენებისგან და ბანკი 2019 წლისთვის საქართველოში სიღარიბის მაჩვენებლის 20.9%-მდე შემცირებასაც ელის. ფისკალურ რისკებად მსოფლიო ბანკი საქართველოს სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ საწარმოებს და ენერგეტიკულ პროექტებში შესყიდვის ხელშეკრულებებს ასახელებს. ამასთან ბანკი აღნიშნავს, რომ სოფლად უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი შენარჩუნდება მანამ, სანამ არ შეიქმნება ისეთი სამუშაო ადგილები, რომელიც სოფლის მეურნეობის სექტორს არ ეხება. სანამ შედარებით მარტივ თემებზე გადავალთ და რიცხვებით თუ ციფრებით ჩვენს მაყურებელს დავხუნძლავთ, შევამსუბუქებთ კიდევ ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშით, როგორც ირკვევა უკრაინაში
მეტალურგიული წარმოება შემცირებულია. World Steel Association-ის მონაცემებით სექტემბერში უკრაინაში 1.8 მილიონი ტონა ფოლადი გამოიმუშავეს, რაც თითქმის 1%-ით ნაკლებია ვიდრე შარშან. შესაბამისად, ქვეყანა უმსხვილესი მწარმოებლების რეიტინგში მე-11-დან მე-13 პოზიციაზე დაქვეითდა. 9 თვის მონაცემებით წლიურ წრილში უკრაინაში წარმოება 11.6%-ით არის შემცირებული. ეს და აქაც მე-13 პოზიციაზეა ფოლადის მწარმოებელ ქვეყნებს შორის. სხვა შორის იგივე სექტემბრის მონაცემებით ამ რეიტინგის ლიდერი და საუბარია ფოლადზე არის ჩინეთი 71.8 მილიონი ტონის მაჩვენებლით, წლიური ზრდა აქ 5.3%-ია. ჩინეთს მოყვება იაპონია 8.6 ტონით და ინდოეთი, რომელიც ასევე მზარდია, თუმცა ზრდა 8.2 მილიონი ტონის კვალობაზე თითქმის 2%-იანია, 1.9%. შეერთებული შტატები კვლავ ინარჩუნებს რუსეთთან ერთად ლიდერობას 6.7 და 6 მილიონი ტონით. ზრდა შტატებში გაცილებით დიდია ვიდრე რუსეთში. სამხრეთ კორეა, აი აქ ყველაფერი არის შვენივრად გამოსახული ჩვენს გრაფიკაზე, რომელსაც ახლა უყურებთ. გერმანია, რომელიც მე-7 ადგილზე არის, უკაცრავად მე-6 ადგილზე გახლავთ, 3.5 ტონით. თურქეთი, ბრაზილია და ბოლოს გახლავთ ირანი. შეგახსენებთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეიტინგი, რომელიც განსაკუთრებით ჩვენს წარმოებლებს და მეტალურგებს გამოადგებათ. დანარჩენს ყველაფერს ცხადია ჩვენს ვებგვერდზე ნახავთ. World Steel Association-ის რეიტინგში შემავალმა 67 ქვეყანა ფოლადის წარმოება 5.6%-ით, რაც ტონაში გამოსახული არის 1.2 მილიარდი ტონამდე გაზარდეს. ანუ 2014 წლიდან უკრაინაში ფოლადის წარმოებაზე ძირითადი უარყოფითი გავლენა მაინც დონბასში მიმდინარე საომარ მოქმედებებს აქვს. სწორედ ამ რეგიონზე მოდის უკრაინის მეტალურგიული წარმოების სიმძლავრის ნახევარზე 12, ნახევარი გარანტირებულად. ეხლა კიდევ ერთი რეიტინგი, მსოფლიოში ქალაქად მცხოვრები მოსახლეობის განსაკუთრებით პრიორიტეტულია საკითხი და თემა უსაფრთხოება და Economist Intelligence Unit-ის კვლევის შედეგად მსოფლიოს ყველაზე უსაფრთხო ქალაქები გამოვლინდა, ჩემო ბატონო, რომელიც ეგრევე მიაქართულა BM.G, ძალიანაც კარგი. ანგარიში 4 ძირითადი კრიტერიუმით არის შედგენილი, ეს არის ციფრული უსაფრთხოება, ჯანმრთელობის უსაფრთხოება, ინფრასტრუქტურის უსაფრთხოება და პირადი უსაფრთხოება. ანალიტიკოსებმა 49 მაჩვენებლის მიხედვით მსოფლიოს 60 ქალაქი გაანალიზეს და ამ კატეგორიის უმეტესობაში და უმრავლესობაში პირველი ადგილი დაიმსახურა ტოკიო. განსაკუთრებით ციფრულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ბევრ ქალაქში უსაფრთხოების დონე შემცირებულია, მაგალითად ნიუ-იორკში. ინფრასტრუქტურის უსაფრთხოების კატეგორიაში ლიდერ პოზიციებს ესპანური ქალაქები ბარსელონა და მადრიდი იკავებენ. ეტყობა კატალონიელების გააქტიურებამდე არის ეს ამბავი. ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ კიბერუსაფრთხოების კატეგორიაში ყველაზე განვითარებული ქალაქები კვლავ ჩიკაგო, სან-ფრანცისკო და ნიუ-იორკია. მიუხედავად იმისა, რომ საუკეთესო საერთო ჩამონათვალში ისინი საერთოდ არ არიან შესულები. და როგორ გამოიყურება ქულების მიხედვით ქალაქების ჩამონათვალი, ამას უკვე ანა გაგვაცნობს, მე მას მივესალმები, ანა ლაპიაშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. მართალია, შენ თითქმის სრულად მოიცავ უკვე რეიტინგი, მაგრამ მაინც დეტალებს უნდა ჩავყვეთ. Economist Intelligence Unit-ის კვლევის მიხედვით 2017 წლის მსოფლიოს ყველაზე უსაფრთხო ქალაქების სიაში, როგორც აღნიშნე, ტოკიო ხდება პირველ ადგილზე, თუმცა მისი პოზიცია ამ შემთხვევაში ძალიან მცირედით აღემატება სინგაპურს. მან დაიმსახურა 89.8 ქულა. სინგაპურმა კი 89.64 ქულა. მათ მოყვებათ ოსაკა 88.87 ქულით, ტორონტოს 87.36 ქულა აქვს და მელბურნს სულ რაღაც 6 ქულით უსწრებს ტორონტო. ამსტერდამს 87.26 ქულა აქვს, სიდნეის ასევე 87.74, სტოკჰოლმს 86.72. ჰონკონგიც 86 ქულაზეა,
თუმცა 22 მიასედი აჭარბებს, 86 ციურიხი 85.2%-ია, ფრანკფურტი 84.86 მიასედი ქულა, მადრიდში შეფასების სისტემის მიხედვით 83.88 მიასედ ქულას იმსახურებს უსაფრთხოების ნაწილი, ბარსელონაში კი 83.71 მიასედია. სეული და სან-ფრანცისკო არიან მე-14-მე-15 ადგილებზე, ამ შემთხვევაში ორივეს 83 ქულა აქვს, თუმცა სხვაობა არის ასეულებში, 61 მიასედით სეული გამოირჩევა და 55 მიასედით სან-ფრანცისკო, ძალიან მინიმალურია ბოლო პოზიციებზე. უსაფრთხოება ნამდვილად ერთ-ერთი კომპონენტია, როდესაც მოგზაურობისთვის სასურველ ადგილს ვირჩევთ და გეგმავთ, კიდევ ბევრი საკითხის გათვალისწინება გვიწევს, მათ შორის დროის სეზონის მგზავრობისთვის საჭირო ტრანსპორტის შერჩევა, ფინანსები შემობატონო და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ჩვენს სურვილებს უნდა ემთხვეოდეს შესაძლებლობასთან ერთად. არც სურვილებში ჩამოყალიბება მარტივი და იქნებ წინა რეიტინგთან ერთად არჩევანის გაკეთებაში ჩვენი შემდეგი ვიდეო დაგეხმაროთ და ელმა გამოაქვეყნა სხვათა შორის იმ ქალაქების და ქვეყნების ჩამონათვალი, რომელზეც არჩევანის გაკეთებას კონკრეტული კრიტერიუმით სთავაზობს მომხმარებელს. ვიდეო კოლაში მოხვედრილი ქალაქები თლად რეიტინგით არ არის, უფრო კონკრეტულად მახასიათებლებით არის გამორჩეული და ასე რომ 1-დან 10-მდე ჩამონათვალს არ მიანიჭოთ უპირატესობა ან პრიორიტეტი, ისე როგორც პირველ პოზიციაზე ან მე-10 პოზიციაზე, უბრალოდ საუკეთესო 10-ული შეგვიძლია ამ შემთხვევაში ნახოთ. ხო, დავიწყოთ მაშინ ელეს ჩამონათვალში საუკეთესო ადგილად ველური ბუნების გასაცნობად კენია, კონკრეტულად კი ნაირობია დასახელებული. საუკეთესო ხელოვნების ნიმუშების გალერეებისთვის შემოთავაზებული ცხადია ქალაქი ფლორენციაა. ყველაზე კარგი პლაჟები და დასვენება ზღვაზე თქვენ წარმოიდგინეთ და სამხრეთ აფრიკაშია და კონკრეტულად კი კეიპტაუნში საუკეთესო კვების საჭმელის დასაგემოვნებლად ეს კონკრეტული გამოცემა ავსტრალიაში მელბურნში გპატიჟებთ, მუზეუმების ნახვა თუ გნებავთ, ამისთვის რეკომენდაციას ელი დიდ ბრიტანეთს და კონკრეტულად მის დედაქალაქ ლონდონს უწევს. აი, საუკეთესო ღვინის მოყვარულებს კი არც მეტი არც ნაკლები საქართველოში, თბილისში ეპატიჟება და ვინც უპირატესობას უალკოჰოლო სასმელს ანიჭებს და კოფეინს ირჩევს, მათ შეუძლიათ ადის-აბებას მიმართონ, ეთიოპიაში გადაინაცვლონ. საუკეთესო ადგილი ოჯახური დასვენებისთვის ჩიკაგო აღმოჩნდა და არქიტექტურის მიმართ ინტერესი თუ გყავთ, აქ ბარსელონაა რეკომენდირებული. მოკლედ, ადგილი ერთი თემა დავუმჩა კიდე, საუკეთესო ისტორიის მახასიათებლებით კვლავ ჩარლსტონია, ელეს რეიტინგით და რეკომენდაციებით. მე ყველაზე მეტად ან განსაკუთრებით ამ ვიდეოში მხიბლავს მაინც ის, რომ საქართველოს პირველი რომ მოხდა და რაც თავარია მოხდა საკმაოდ მნიშვნელოვანი თემით, რასაც ქვია ღვინის სიყვარული, რომ ღვინის მიმართ კი იზრდება და იზრდება სიმპათიები, შესაბამისად იზრდება სიმპათიები და ცნობადობა საქართველოს მიმართ. ეს მნიშვნელოვანი ნიშაა საქართველოსთვის, როგორც ღვინის ტურიზმის განვითარებისათვის, ასე მისი ისტორიისათვის. თუმცა ისე სიბართლე რომ ვთქვათ, ამ ბოლოს მიმართ კითხვის ნიშნები არსებობს, როგორ მოხდა და საერთოდ როგორ შეერჩა, მაგრამ საქართველოს ხათრით გამონაკლისის დაშვებაც შეიძლება, მაგრამ აი ჩიკაგოს ამ სიაში მოხვედრის სხვა ბერმიზებზე შეიძლება და საუბარი რთული ამოსახსნელია, რატომ იყო მაგალითად როგორც ოჯახისათვის საუკეთესო დასვენების ადგილი, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ ეკუთვნის თუნდაც ამისი მიზეზი იყოს Apple-ის ახალი მაღაზია. ჩვენ მხოლოდ ვიდეო მასალით მიღებული ეფექტით შეგვიძლია შტაბ-ჭრებებზე ვისაუბროთ, ამიტომ თავად Apple-ის მთავარი დიზაინერის აღწერას გიზიარებთ იმ მაღაზიასთან დაკავშირებით, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ. Apple-მა 20 ოქტომბერს გახსნა თავისი მორიგი საფირმო მაღაზია. Apple Michigan Avenue, ჩიკაგოს სანაპიროზე გასაოცარი დიზაინის წყალობით სრულიად გამჭვირვალე შენობა უსაზღვოების შეგრძნებას ტოვებს. თქვენ შეგიძლიათ გარედან დაინახოთ არა მხოლოდ მაღაზიაში არსებული სურათი, არამედ ისიც გაარჩიოს თუ რა ხდება შენობის უკანა მხარეს. Apple-ის მაღაზიები ეს არის ადგილი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ აღმოაჩინონ და გამოიკვლიონ ჩვენი პროდუქტები და ასევე თვით განათლებითაც დაკავდნენ. ეს არის ადგილი, სადაც მათ ურთიერთობა შეუძლიათ, აი ასე აღწერს ტიმ კუკი, Apple-ის გენერალური დირექტორი ამ მაღაზიას, რომელიც სრულიად განსხვავებული დიზაინით შეიქმნა და საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს კომპანიას, სურს რომ სრულიად შეცვალოს დიზაინი Apple-ის იმ მაღაზიებში, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით აქვს მას განთავსებული.
Apple-ზე წარწერა დამზადებულია საქართველოში, ოდესმე გამოჩნდება თუ არ ვიცი. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ და გამოჩნდეს, მაგრამ აი ღვინო რომ გემრიელია, ესეც ის ბევრმა. მაგრამ აღმოჩნდა რომ საქართველოში კი და კონკრეტულად კი ჭიათურაში ტურისტები ძველი საბჭოთა კავშირის დროინდელი საბაგიროთითაც ინტერესდებიან. სიუჟეტი ჭიათურაში საბაგიროს შესახებ გაერთიანებული სამეფოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მოამზადა და როგორც ავტორები იუწყებიან, საბაგიროების ქსელი 50-იან წლებში შევიდა ექსპლუატაციაში და ჭიათურაში დღემდე შეუცვლელი ტრანსპორტია. ადგილობრივი მაცხოვრებლების ნაწილი მას რკინის კუბოსაც უწოდებს, თუმცა ეს სახელი მაღაროელებს საბაგიროთი გადაადგილების ან ადგილობრივებს საერთოდ არ უშლის ხელს, როგორც BBC უწყება, მაღაროს მუშები საბაგიროთი ყოველდღე მგზავრობენ, რადგან დანიშნულების ადგილამდე მისვლა უფრო ნაკლებ დროში შეუძლიათ, ვიდრე ავტობუსით მგზავრობისას. აი კიდევ რას ამბობენ ადგილობრივები საბაგიროს შესახებ, BBC-თვის ამის მოსმენა ჩვენ შეგვიძლია, ვიდეოში ინტერვიუები, ტრანსკრიპტი ცხადია, ქართულადაც არის შენარჩუნებული. მოდი ერთად დავთქმეთ ამ სიუჟეტს. არანაირი შეფერხება და პრობლემა არ ქონია. საბაგირო რო გაჩერდეს, უნდა საკუთარი ტრანსპორტით იაროს. ავტობუსები ძალიან იშვიათად მოძრაობენ და შესაბამისად გაუშვებელია გადაადგილება. შენ დროზე ვერ მიხარ სამსახურში და ვერ მოხარ. მართლა კუნძულია, რა გვეშველება მე არ ვიცი, ქალაქს მოწყვეტილი. საერთოდ მე არ წყალწაღებული ვიქნებით მოსახლეობა. წყალწაღებული. ხან როგორ და ხან როგორ ვიცი. ხო, მაგრამ მან ერთი დეტალია ვიდრე გააგრძელებ. ანა რომ ეთყობა შედარებით ადრე არის გადაღებული ეს სიუჟეტი, რადგან საზოგადოებრივ მაუწყებელსაც გულისხმობს ხადია. დიდი ბრიტანეთის საზოგადოებრივ მაუწყებელს ეთყობა გამორჩა ის სიახლე, რაც ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ დაანონსა, საუბარია ჭიათურის ამ საბაგირო გზის სრულ რეაბილიტაციაზე, რაშიც საკმაოდ სოლიდური თანხებია გათვალისწინებული სახელმწიფო ბიუჯეტში. და მე მგონი სანამ ჩანაცვლდება ძველი ახით მოასწრეს კიდეც და არჩეულებრივი კადრები შემოინახეს იმისათვის, რომ არსებობდეს მასალა იმაზე, რა ხდება ჭიათურაში და როგორ გადაადგილდებიან ჭიათურელები. საინტერესოა, უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ყველა ნორმაც რო გათვალისწინებული იყოს, თუმცა ახალი საბაგირო იმედი ამ პრობლემას გადაწყვეტს. და სანამ ტურისტები საბჭოთა დანატოვარის სანახავად ჩამოვლენ ქართული სარეკლამო კომპანიები და მათი ნამუშევრები სფერო სპეციალისტებს და არა მხოლოდ სხვადასხვა ქვეყანაში თავად აკითხავენ. ბევრი ისტორია გვაქვს თქვენთვის გაზიარებული და შემდეგი ფესტივალი იქნება Golden Drum-ი. ACAG-ის რეიტინგის ათვლა უკვე დაწყებულია და დარწმუნებულია, რომ ბევრ სიურპრიზსაც შემოგთავაზებთ. Golden Drum-ი საერთაშორისო კრეატიული ფესტივალი გახლავთ, რომელიც წელს 18-დან 20 ოქტომბრის ჩათვლით 24-ით ჩატარდა. ქართველი სარეკლამო ინდუსტრიის წარმომადგენლები კი კრეატიული სააგენტოების Livingstone-ის, Windforce-ის გუნდის წევრები სლოვენიდან უკვე ვერცხლის ჯილდოები დაბრუნდნენ, ხოლო ფილმის კატეგორიაში ფინალისტთა შორის კაპაროლისთვის შესრულებული ნამუშევრით მოხდა აიბიკა და ძალიან საინტერესო პრინციპში სიუჟეტი წარმოადგინა იმისათვის, რომ ამ ფესტივალში წარმატებასაც მიაღწია. ასე თქვი, მე მგონი პროლოგისთვის საკმარისია თუ კიდევ გვაქვს ამბები? ან შეგვიძლია ვაჩვენოთ პრინციპში. მოდი ვაჩვენოთ Livingstone-მა ნატახტარი ლაითისთვის შექმნილი კომპანიით ფინავი ჰამაკი Public Relations კატეგორიაში ვერცხლი მოიპოვა და გარდა ამისა მოხდა კატეგორია Out of Home-ის ფინალისტთა სიაშიც. აი თქვენ ახლა თქვებით ამ თემით. არც შემდეგი კატეგორია და Windforce-ის ვერცხლის საპრიზო პრინციპში ლოტი ყოფილა განსხვავებული და უცნობი ჩვენი მაყურებლისათვის. კატეგორიაში Public Relations ნამუშევრით ვახშამი საქართველოსთან და ასევე გახდა ფინალისტი Capture Local Spirit-ის კატეგორიაში და ძალიან საინტერესო იყო ამ შემთხვევაშიც გამოხმაურებები. We decided to organize an outstanding reception for this special guest.
by inviting this person to a once-in-a-lifetime kind of dinner, one that the whole country took care of. So to create an entirely host-generated dinner menu, we asked people around the country which dishes are a must at a festive table. მოდი კიდე გაგახალისებთ ცოტას დილაუთენია, რადგან ვიდეოების კოლაჟი უხვად გვაქვს. კიდევ ერთი ვიდეო შემოვინახე საგანგებოდ, რომელიც ჩვენ ტექნიკურ დირექტორს განსაკუთრებულად უყვარს. არ ვიცი აქ რაში მოეწონა უფრო თუ თვითონ ობიექტი, მაგრამ დავით ქართველიშვილი დილიდან გადარეულია არც თუმთლად თეთრზე, მაგრამ მაინც რაშზე ამხედრებული პრინცის შედარებით განსხვავებულ ისტორიაზე. თქვენ ახლა ნახავთ არაჩვეულებრივ ცხენზე ამხედრებულ თურქმენეთის პრეზიდენტს და ეს საქმიანებისთვისაც კარგი სანახაობაა, განსაკუთრებით მისი მუსიკალური გაფორმება და აი ისიც ჯერ ის რადგირს რომ მარტო ამ ინფორმაციას თურქმენეთის ოფიციალური მედია ავრცელებს, არაოფიციალური მედია დიდად ვერ ხარობს ამ ამბით ქვეყანას, ეს არაჩვეულებრივი სანახაობა პრეზიდენტის მხრიდან დედაქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტების დათვალიერებას მიეწმა და როგორც აღმოჩნდა პრეზიდენტმა სამშენებლო ობიექტები და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული ობიექტების გაკონტროლება პირადად ქალაქის მერის თხოვნით და შემდგომ უკვე აგერ აძლევს დავალებებს თავის ხელქვეითებს, რომელსაც აგერ დაატკბით ბერდი მუხამედოვის ვიდეოთი ჩვენს პირდაპირ ეთერში. დილიდან დაიმსხვრა მითი რაშზე ამხედრებული პრინცის შესახებ. მე მგონი ეს ის შემთხვევაა, როცა რაშს ანუ ცხენს უფრო უნდა დაელოდოთ, ჩემო ძვირფასობო, ვიდრე მასზე ამხედრებულ პრინცს, თუმცა ყოველას დღესაც ამოთხშავად დღეს 25 ოქტომბერს განსაკუთრებულ დღეს გისურვებთ სიყვარულს შემოსავლებს ყველას განურჩევლად, ვინც ეხლა ტყდებით საქმიანი დილით და ამისი ძალიან ბევრი მიზეზი გაქვთ. ოქტომბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. გიორგი შელეგია, ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის პრეზიდენტი. ამირან აფციაური, ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის ვიდეო სტრიმინგის განყოფილების ხელმძღვანელი. გალერისტი ხათუნა მელიქიშვილი და მხატვარი ოლეგ ტიმჩენკო, ნინი ლონგურაშვილის სტუმრები იქნებიან. მასპინძლობთ თინათინ სტამბოლიშვილს, GPI ჰოლდინგის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროს, გუგა კობახიძეს, IBF-ის დამფუძნებელს, თინა ლაღიძეს, ექსპო ჯორჯია საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს. ნინო ზამბახიძის საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის სტუმარი, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი იანო შერმანი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, TV პირველზე. ბაქო-თბილისი ხარსის სარკინიგზო მაგისტრალის გახსნის ოფიციალურ ცერემონიას 30 ოქტომბერს აზერბაიჯანის დედაქალაქი უმასპინძლებს და მას საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაესწრება. აზერბაიჯანული მედია წერს, რომ ბაქო-თბილისი ხარსის მარშრუტზე კომფორტული ტურისტული მატარებლების გაშვებაა დაგეგმილი. 3 მილიონიანი ინვესტიცია ჩინური კომპანიისგან ფეროს შენადნობების წარმოების პროექტის განსახორციელებლად დასასრულს უახლოვდება ხუალინგის ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში. ამ დროისთვის 70-ზე მეტი ქართული და უცხოური კომპანია ოპერირებს. რა მეთოდებს მიმართავენ ავტომობილების რაოდენობის შესამცირებლად სინგაპურსა და დიდ ბრიტანეთში? სადამსჯელო ფორმატი ქალაქებში და საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობის წახალისება დუბაის მთავრობისგან. სატესტო რეჟიმი რო დასრულებულია, ამას ჩვენი გრაფიკა დიდი ხანია მიგვითითებს და ეს ეხებოდა პეკინის ქუჩაზე მოძრაობის სატესტო რეჟიმის დასრულებას. როგორც თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურში განაცხადეს, დაკვირვებისას და სატესტო რეჟიმის ასე ვთქვათ მონიტორინგისას გადაწყდა, რომ პეკინის ქუჩაზე მოძრაობა ცალმხრივი დარჩება.
არაჩვეულებრივად არის დამთხოვლი ყველა იმ თემას და მოვლენას, რომელიც თბილისის მერიას არჩევნებს და შესაბამისად გადაწყვეტილებებს უკავშირდება. მოძრაობის სატესტო რეჟიმში დაკვირვება სექტემბრის მეორე ნახევრიდან დაიწყო და ოქტომბრის პირველ ნახევრამდე პერიოდში მიმდინარეობდა. ისე 3 თვეც იყო მე მგონი დასახელებული იმისათვის, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღო თბილისის მერიას. ყველას თავისი პოზიცია აქვს, ზოგი რჩება საკუთარი შეფასების ამარა და ბევრისთვისაც არგუმენტები ჯერაც მიუღებელია. თუმცა ეს არ არის ერთადერთი ამბავი, რომელიც დედაქალაქის მერიას და საქართველოს ბიზნეს სიახლეებს უკავშირდება. საქართველოს და არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ბიზნეს სიახლეებით კი სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. თბილისი ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის გახსნის ოფიციალურ ცერემონიას, რომელიც 30 ოქტომბერს აზერბაიჯანის დედაქალაქში შედგება, საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაესწრება. საქართველოში თურქეთის საელჩოში განმარტავენ, რომ საუკუნის პროექტად წოდებულ ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო მაგისტრალზე პირველი ოფიციალური რეისი 30 ოქტომბერს შესრულდება ბაქოდან და ღონისძიებაში მონაწილეობას თურქეთის რესპუბლიკის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი, აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი და საქართველოს პრემიერი მიიღებენ. მსოფლიოს 100 გლობალურ პროექტ შორის ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზა მსოფლიოს ერთ-ერთ სტრატეგიულ პროექტად არის აღიარებული. ბაქო-თბილისი ყარსის მარშრუტზე კომფორტული ტურისტული მატარებლების გაშვება იგეგმება. ამის შესახებ აზერბაიჯანის ტურიზმის ასოციაციის ხელმძღვანელმა განაცხადა. აზერბაიჯანულ მედიასთან ის ამბობს, რომ პროექტის გაშვებამდე შეისწავლიან ტურისტული მარშრუტის პოტენციალსაც და განსაზღვრავენ მოთხოვნის სავარაუდო მოცულობასაც. თავდაპირველად შესაძლებელია რამდენიმე ვაგონის გაგზავნა ამ მიმართულებით. თუ ეს მარშრუტი პოპულარული იქნება, მომავალში მთელი სპეციალური შემადგენლობები დაენიშნება. აზერბაიჯანში ამ პროექტისათვის დიდი პოტენციალია და შესაძლებელია ირანელი ტურისტების მოზიდვაც. ზოგადად მატარებლით მოგზაურობა ტურიზმის შესანიშნავი სახეობაა, ამბობს ის. ტურიზმის სპეციალისტი კი თავის მხრივ ამავე მედია საშუალების სტატიაში აღნიშნავს, რომ ასეთი ტურის ორგანიზებისათვის საჭიროა სამხრივი შეთანხმების მიღწევა აზერბაიჯანის, საქართველოს და თურქეთის სარკინიგზო უწყობებს შორის. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის ოფიციალური გახსნის შემდეგ სავარაუდოდ ამ საკითხზე შედგება მოლაპარაკება. ჩურჩხელის მწარმოებელი კომპანია ბადაგი ჩირის ქარხანას მომავალი წლიდან ამუშავებს. კომპანიის დამფუძნებელი ბიზნეს მედია საქართველოსთან ამბობს, რომ დაფინანსება მიღებული აქვს და ამ ეტაპზე პროექტის დამუშავება მიმდინარეობს. ბადაგის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ პროექტზე მუშაობა ახალ წლამდე დაიწყება. მისი თქმით, საჭიროა შენობის სპეციალური დაპროექტება, რამდენადაც ის კონკრეტულ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. ამ დრომდე კომპანია დაფინანსებას ელოდებოდა, რომელიც სახელმწიფო პროგრამაში ჩართვის შედეგად მოიპოვა. მომდევნო ნაბიჯი უკვე პროექტზე მუშაობის დაწყება იქნება. ჰუალინგის ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ამ დროისთვის 70-ზე მეტი ქართული და უცხოური კომპანია ოპერირებს, მათ შორის არიან როგორც საწარმო, ისე სავაჭრო და სერვისების მიმწოდებელი კომპანიები. ჰუალინგის თიზის გენერალური დირექტორის განცხადებით, ქართულ-აზერბაიჯანული ინვესტიციით ოპერირება დაიწყო მინაპლასტმასის არმატურის პროფილების საწარმომ, სადაც ეტაპობრივად ინვესტორი კომპანია $1 მილიონამდე ფინანსური რესურსის დახარჯვას აპირებს. ასევე დასრულების ფაზაშია ტექნიკური სამუშაოები ფეროშინადნობების წარმოების პროექტის განსახორციელებლად, რაშიც ჩინური კომპანია $3 მილიონი ინვესტიციის განხორციელებას აპირებს. ამასთან სრულდება $5 მილიონი ღირებულების სპირტის წარმოების მოწყობის პროცესი და ასევე ქართულ კომპანიას დაგეგმილი აქვს მეორე სპირტის წარმოების პროექტის განხორციელება. პროექტ 50 ქონება შენის სასტუმროსათვის ფარგლებში კი მთავრობა ყვარელში სასტუმროს ასაშენებლად ეძებს ინვესტორს. აუქციონზე ყვარელში თავისუფლების ქუჩაზე არსებული 1027 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი და შენობა იყიდება. საწყისი ფასი ამ შემთხვევაში 291,000-ია, ბიჯი კი 2,000 ლარიანი. მყიდველმა 36 თვეში ადგილზე არანაკლებ 8 ნომრის მქონე სასტუმრო უნდა გახსნას. აუქციონი კი 2 ნოემბერს სრულდება.
გერმანული მექანიკური ინჟინერიის გადაწყვეტილების მომწოდებელი კომპანია საქართველოს ბაზრის პოტენციალის ასათვისებლად საკონსულტაციო კომპანია ექსპერტოს ქირაობს. წარმომადგენლობით მომსახურებას გაუწევს ეს კომპანია გერმანულ ელექტროსაკონტროლო მანქანათმშენებელ კომპანიას, რომელსაც ამ სფეროში 30 წლიანი გამოცდილება აქვს. კომპანიის მომსახურების სფერო მოიცავს მაღალი ხარისხის სათადარიგო ნაწილების ინჟინერიას და წარმოებას, მაგალითად ისეთი როგორიც არის ტურბინის სათადარიგო ნაწილები, ელექტრო და კონტროლის მოდულები, ციფრული და ანალოგიური დაფები, მოწყობილობები ქარის, მზის და წიაღისეული გენერატორებისათვის და ასე შემდეგ. გალერეა თბილისში კი ნატრიოსა და გესის მაღაზიები გაიხსნება. უკვე ცნობილია, რომ გესის სავაჭრო ცენტრში ახალი კონცეფციით დაბრუნდება. ბრენდების ჩამონათვალს ემატება ლი, ლევისი, ვრანგლერი, ლაკოსტი და ასე შემდეგ. ცენტრში მისულ ვიზიტორებს დახვდებათ ასევე კელვინ კლაინი, იქსი, ქალისა და მამაკაცის ხაზებით და რომანი, United Colors of Benetton, Trussardi და ასე შემდეგ. როგორც ცნობილია, სავაჭრო ცენტრში გაიხსნება H&M-ის მაღაზია, რომელიც დაასწრებს თავად ამ ცენტრის გახსნას. დიდი ბრიტანეთის დედაქალაქში იმ ავტომობილების მფლობელები დაჯარიმდებიან, რომლებიც გარემოს აბინძურებენ. ქალაქის მთავრობა მათ ჯარიმა ტოქსიკურობისათვის დააკისრებს, რომელიც ძალაში 7 საათიდან 18 საათამდე იქნება. ქალაქის მთავრობა იმედოვნებს, რომ ამ ცვლილებით ქალაქში ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდება. ძველი ავტომობილების მფლობელები კი დიდი ბრიტანეთის დედაქალაქში უფასოდ ვეღარ შევლენ. ფინანსური ვალდებულება დაახლოებით 6500 ბენზინის და დიზელის ზრავიან ავტომობილს დაეკისრა, რომლებსაც გამონებულქვის მაღალი დონე აღენიშნებოდათ. ქალაქის ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ ცვლილება იმ ავტომობილებს ექვემდებარება, რომელიც 2006 წლამდე არიან დარეგისტრირებული. ხოთეშორის სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ გადასახადი ლონდონის სატრანსპორტო სისტემის ბიუჯეტს ყოველწლიურად 65,000 ფუნტით შეავსებს, თუმცა კრიტიკოსები იმასაც ამტკიცებენ, რომ ჯარიმა ქალაქის ყველაზე ღარიბ მძღოლებზე აისახება. დაახლოებით ქართული ვარიანტია. აღსანიშნავია, რომ ლონდონის ცენტრში ისედაც ფასიანია შესვლა და სიახლით ძველი ავტომობილების მფლობელებისათვის გადასახადი კიდევ უფრო გაიზრდება. სინგაპური კი მომავალი წლის თებერვლიდან ავტომობილების რაოდენობის გაყინვას აპირებს, რაც ითვალისწინებს მათი რაოდენობის ზრდის შეჩერებას. კუნძულოვანი მცირე სახელმწიფოს მკაცრი საგზაო რეგულაციები ავტომობილების რაოდენობაზე კონკრეტულ ლიმიტს გულისხმობს. მიუხედავად იმისა, რომ სინგაპურში ავტომობილის ყიდვა ძვირი სიამოვნებაა და მაგალითისთვის 4-ჯერ უფრო ძვირი ღირს ვიდრე სხვა მდიდარ ქვეყნებში, მაგალითად შტატებში, ამ ტიპის შეზღუდვები მათი რაოდენობის ზრდაზე დიდ გავლენას ვერ ახდენს და ქვეყნის ხელისუფლება იძულებულია, რომ სხვა დამატებით ღონისძიებებს მიმართოს. მთავრობის რეგულაციების მიუხედავად ამ დროისთვის სინგაპურში მილიონი ავტომობილი აღრიცხული, საიდანაც 600,000 კერძო მფლობელობაშია. ავტომობილების რაოდენობის შემცირების მიზნით კი ქალაქის ხელისუფლება მსხვილ ინვესტიციებს დებს და სულ უფრო მეტ პოპულარიზაციას უკეთებს საზოგადოებრივ ტრანსპორტს. ამ მიმართულებით ბოლო 6 წლის განმავლობაში ქალაქში დამატებით 41 ტრამვაის სადგური გაიხსნა, რამაც ქალაქის სატრანსპორტო ქსელი 30%-ით კიდევ უფრო გაზარდა. ამ დროისთვის ქვეყნის ხელისუფლება 15 მილიარდი დოლარის ინვესტირებას აპირებს ქვეყნის სარკინიგზო ინფრასტრუქტურის მოწყობისათვის. დამატებით 4 მილიარდის ჩადება საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის და კიდევ 4 მილიარდის ავტობუსების შემოყვანისთვის. ალბათ რამდენი დაპირება და პოლიტიკური განცხადება გაგახსენდათ ამ ყველაფრის ფონზე თბილისის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობასთან დაკავშირებით. ერთნი სადამსჯელო ღონისძიებებს მიმართავენ, მაგრამ განსხვავებული აღმოჩნდა მიდგომა სრულიად სხვა ქალაქში და მათთვის საინტერესო იქნება ის, ვისაც iPhone 8-ს მიღება უნდა. ამისთვის საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა ხდება საჭირო. დუბაის მთავრობამ გადაწყვეტილება მიიღო, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა წაახალისოს და გარკვეული PR აქციებიც დაგეგმა. iPhone 8-ზე ნაკლები ეთყობა არ შეიძლებოდა. 1 ნოემბრისათვის დაგეგმილი აქციით მთავრობა მოქალაქეებს მოუწოდებს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილდნენ და ერთ-ერთი აქციის ფარგლებში მგზავრი, რომელიც 23 ოქტომბრიდან 1 ნოემბრამდე უფრო ხშირად გამოიყენებს საზოგადოებრივ ტრანსპორტს და გარკვეული მოცულობის ქულებს და აგროვებს, მიიღებს ფულად ჯილდოს. ეს ფულადი ჯილდო კი 50,000 დიჰრამია, ანუ დაახლოებით $13,600. კიდევ ერთი კონკურსი არის Golden Runner-ი,
სპეციალური ქსელით გასამართი, რომლის ფარგლებშიც მგზავრებმა ყურადღება უნდა მიაქციონ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებებს და იპოვონ ოქროს მორბენალი, რომელიც ყოველ დღეს 3 სადგურს სტუმრობს. ამ კონკურსში გამარჯვებული მიიღებს უკვე iPhone Watch და Apple Watch და iPhone 8-ს. არ ვიცი мотиваციისათვის ეს ყველაფერი როგორ გამოგადგებათ. ვეცადე რომ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია ყოფილიყო. მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ახალისებისათვის, როგორც მგზავრებისათვის, ასევე მათთვის, ვისაც ეხება ამ ყველაფრის მოწესრიგება და დაალაგება, მაგრამ კარგი შესაძლებლობებია იმისათვის, რომ ახალისებული იყვნენ ის ადამიანები, ვისაც შეუძლია საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება. ახლა კი დრო არის რომ გავიგოთ რა ხდება ეროვნულ სავალუტო სავაჭრო ბაზარზე და გიორგი გაგვაცნობს ვალუტის კურსს. ეროვნული ბანკის სავალუტო ვაჭრობის შედეგების მიხედვით ლარი დოლარის კურსი სამთეთრიან სხვაობას აფიქსირებს. 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 52 თეთრია. ევროს ფასის ცვლილება თითქმის 4 თეთრი შეადგინა და 2 ლარი და 96 თეთრი ღირს. თურქული ლირა ინარჩუნებს 67 თეთრიან ზღვარს და 1 ფუნტი შესაძენად კვლავ 3 ლარი და 32 თეთრი დაგჭირდებათ. კურსის ცვლილების შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ლევან კოპერიძე საქართველოს ეროვნული ბანკისგან ლარის გაუფასურების გამო განმარტებებს ითხოვს. მან საქმის კურსთან საუბარში აღნიშნა, რომ ვალუტის გაცვლითი კურსის გაუფასურების საფუძველი ამ ეტაპზე არ არსებობს, ამიტომ მოკლევადიანი რყევების მიზეზებზე საზოგადოებამ უნდა მიიღოს პასუხი საქართველოს ეროვნული ბანკისგან და ამასთან პარლამენტარი მიიჩნევს, რომ განმარტებები აუცილებლად უნდა გაკეთდეს ეხლა, როცა არჩევნები დასრულდა. რამდენიმე დღის წინ არჩევნების ასე ვთქვათ თავარი ეტაპი დასრულდა. მოსახლეობა შეიძლება შეექმნას აზრი, რომ არჩევნების დამთავრებასთან ერთად მოხდა მყისიერად ასე ვთქვათ ლარის გაუფასურება და ამ დროს არანაირი მოულოდნელი პოლიტიკური შედეგი არ დამდგარა. ყველა მიცოდა და მთელი ანალიტიკა ამაზე საუბრობდა და მიუთითებდა, რომ მართველი გუნდი გაიმარჯვებდა დიდი უპირატესობით. ესეც მოხდა, ანუ პოლიტიკური ფაქტორი გამორიცხულია. ეკონომიკური ფაქტორები გამორიცხულია, იმიტომ რომ რეალურად ეკონომიკა იზრდება, ძალიან პოზიტიური ციფრები გვაქვს და ამ დროს აი ესეთი მოკლევადიანი ნახტომი არის სწორედ ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ ახსნის თემა. სპეკულაციური, რასაც მე ეთერში მაიმუნობა უწოდე, ის გამოც მე დავიტუქსე ჩემი კოლეგების მხრიდან და ჩემი პარტნიორების მხრიდან. სპეკულაციური ნიშნები კურსთან დაკავშირებით ჯერ კიდე გუშინ წინ საღამოთი ქუჩაში, სავალუტო ჯიხურებში გამოჩნდა, რაზეც ალბათ დროული რეაგირება უნდა ყოფილიყო, თუმცა პარლამენტარ ლევან კოპერიძის მიერ დასმულ კითხვებზე, მათ შორის იმაზე, რომ ეროვნულმა ბანკმა ამ კითხვებს უნდა გასცეს პასუხი, ჩვენ ამ პასუხს ველით დღეს, რადგან საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მორიგის ხდომა სწორედ დღეს გაიმართება და ის გაიმართება ზუგდიდის ნაცვლად თბილისში. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის დასრულებისთანავე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე პრესკონფერენციას გამართავს და მედიას დეტალურად გააცნობს კომიტეტის გადაწყვეტილებას და დარწმუნებული ვარ ასევე უპასუხებს მედიის კითხვებს. დაინტერესებულ პირებს კობა გვენეტაძის პრესკონფერენციისთვის თვალყურის დევნება სოციალურ ქსელში Facebook Live-ის საშუალებით, ასევე ლაივი იქნება ჩვენ სხვა სოციალურ ქსელებში. მეშვეობით შეგეძლებათ ეროვნული ბანკის Facebook გვერდიდან. ჩვენ შევეცდებით, რომ ამის ტრანსლირება ბიზნეს მედიაზეც გავაკეთოთ, რასაც დავით ქართველიშვილი და სხვები უზრუნველყოფენ. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი კვარტალში ორჯერ იკრიბება, თქვენ ეს უკვე იცით, დაგაზეპირებინეთ და იღებს გადაწყვეტილებებს მიზნობრივი ინფლაციის გამოცხადებასთან და პოლიტიკის განაკვეთის განსაზღვრასთან დაკავშირებით, აგრეთვე ფულად საკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის შესახებ სხვა გადაწყვეტილებებს, რომელიც მედიაში განსაზღვრულია ეროვნული ბანკის შესახებ, განსაზღვრულია ეროვნული ბანკის შესახებ ორგანული კანონით. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა 6 სექტემბრის ხდომაზე, ამასაც შეგახსენებთ, ბარემ რეფინანსირების განაკვეთი უცვლელად 7%-ზე დატოვა. გაცილებით იოლი არც ეს არ არის რთული გულისხმობ ეროვნული ბანკის მონეტარული
პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებას, მაგრამ გაცილებით იოლი განწყვეტადია, მე როგორც ხვდები, გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია და ამინდის პროგნოზი, რომელსაც ტრადიციულად ანალაპიაშვილი ამზადებს და უსმინოთ, მე წარმატებას უსურვებ მას კიდევ ერთხელ ამ ბლოგში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. საკმაოდ თბილი დღე გველოდება განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, თუმცა უნალექოდ ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 26 გრადუსი იქნება, ბათუმში 27 გრადუსი, ხობულეთში 26, ქუთაისში 28, ზუგდიდში 27 და ოზურგეთში 27 გრადუსი. ონში 23 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 25, ცხინვალში 24, მარნეულში 22, რუსთავშიც 22 გრადუსი ამოსალოდნელი და ახალციხეში 24 გრადუსი. ბორჯომში 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბაკურიანში 18 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 17, სტეფანწმინდაში 13, თელავში 22 გრადუსი დაფიქსირდება და დედაქალაქში მოსალოდნელი არის უმეტესად უნალექო დღე, თუმცა მაინც იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსი იქნება. ანა, გეუბნებით, არა მარტო მე, უკვე სტუმრებიც კი შეიგრებდნენ ჩვენთან და უნდა დავიწყოთ უკვე შემდეგი ბლოკი. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ ძალიან საინტერესო თემები, რომელიც ქართულ ახალგაზრდებს უკავშირდება, თქვენ მათ იცნობთ, თუმცა დღეს მოგეცემათ საშუალება კიდევ ერთხელ გაიცნოთ მათი ახალი ინიციატივები, ახალგაზრდა მეცნიერებს ეხება ეს ამბავი. სულ მალე, რამდენიმე წუთში კვლავ ვართ საქმიანი დილის დაპირებაში. დარჩით პირველზე. ამის შემდეგ ქართულ ახალგაზრდა მეცნიერებს მასპინძლობთ, საინტერესო სიახლეები აქვთ ჩვენი მაყურებლისთვის და სერიოზული შანსი დელივერის უნივერსიტეტის ჰორნ პროგრამაში სოლიდური საპრიზო ფონდის პრეტენდენტები იყვნენ. გიორგი შელეგი, ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის პრეზიდენტი და ამირან აფციაური, ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის ვიდეო სტრიმინგის გაყოფილების ხელმძღვანელი. მგონი ეს რეგალია სრულად თავისებური. დელავერზეა საუბარი. მადლობა გიორგი, მადლობა ამირან დილამშვიდობის მობრძანებისთვის. პირველ რიგში კარგია რომ ხართ ჩვენთან ერთად და ეხლა ამჯერად ახალი რა არის. არც თქვენ რო არისვენებთ და არც ჩვენ არ გვასვენებთ და ეს არის ძალიან მაგარი რომ ამ ყველაფრით უთენიათ ყובה ჩვენი მაყურებელი. დავიწყებ მაშინ. დაიწყე. ანუ ეს არის დელავერის უნივერსიტეტის ძალიან მაგარი კონკურსი ქართველი ახალგაზრდებისთვის, რომელიც არა მარტო ცდის მათ შესაძლებლობებს, არამედ თან ასწავლის. ანუ ამ კონკურსი დადება ორ კატეგორიაში. ბიზნეს კონცეფცია და სოციალური ინოვაცია. მაგრამ მოსწავლეებს თუ არ აქვთ გამოცდილება რომელიმე სფეროში მუშაობისა, კონკურსი აღჭურვილია თავის ვიდეო გაკვეთილებით, რომელსაც იღებს ყველა მოსწავლე, ვინც მონაწილეობას მიიღებს. პრიზები არის $10,000-მდე მსოფლიო ფინალზე, სულ აქვს $100,000-იანი საპრიზო ფონდი და შესაბამისად მოსწავლეები, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას ამ კონკურსში, არა მარტო იღებენ დიდ გამოცდილებას, არამედ აქვთ სერიოზული შანსი, რომ შემდეგ დაიწყონ მუშაობა და ასეთ ასაკში კონდეთ თავიანთი შემოსავალი. მაგალითად, შაშანდელი გამარჯვებულები, რომლებმაც მოიგოს მსოფლიო ფინალზე, უკვე თავიანთ ბიზნესს მართავენ და სოციალურ აქტივობებში ძალიან აქტიურია. რა ასაკის ადამიანებზეა საუბარი? კიდევ ერთხელ რომ გამარტო. მე-9 და მე-12 კლასამდე. და ეს საშუალება არის აბსოლუტურად ხილული და შესაძლებელი. თქვენ როგორ მოხვდებით მასში და რა იყო სიახლეები, რომელიც თქვენ ისწავლეთ ამ ვიდეო გაკვეთილებიდან? ანუ ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა შაშან ბიზნეს კონცეფციის კონკურსზე გავედით და საკმაოდ დიდი გამოცდილება მივიღეთ და ახლა გამოგვადგა ის უნარჩვები, რაც შევიძინეთ მუშაობის პროცესში. ხო, რაც შეეხება როგორ მოხდით უკვე დაიმორჩენილი სელჩებად, ან გამოცხადა ზაფხულში უკვე კონკურსი ელჩების სტატუსისთვის, ასე ვთქვათ, და მე და ამირანმა გავაგზავნეთ ჩვენს შესახებ ინფორმაცია. შესაბამისად, კლუბზე თუ პერსონალური ინფორმაცია? პერსონალური ინფორმაცია. ან პერსონალურად მე და ამირანი აგვიჩიეს და მინდა აღვნიშნო, რომ გამონაკლისია ერთ-ერთი საქართველოში არის 3 ელჩი, დანარჩენ ქვეყნებში 1 და მაქსიმუმ 2 ელჩია. და აგვიჩიეს მე ამირანი და ერთ-ერთი შაშანდელი გამარჯვებული ლევან ჯალიაში. ოკეი, ძალიან კარგი. და რას გაცლებთ ამ ელჩის სტატუსი? რისი შესაძლებლობა გაქვთ თქვენ და რა შეგიძლიათ იმ ახალგაზრდებს უთხრათ, რომლებიც მომავალში შეძლებენ რომ ჩაერთონ ამ კონკურსში და რამდენად იქნება თქვენი როლი მათთვის რაიმეს მიმცემი? დიახ, ჩვენი მოვალეობა არის რომ დამწყებ მონაწილეებს დავეხმაროთ, დავაკვალიანოთ, გავაგზავნოთ მათ შემეცნებითი ვიდეოები, რომლებიც შემდგომ დაეხმარება მათ
ანუ თავიანთი ბიზნეს იდეის ან სოციალური იდეის წარმართვაში და ანუ ეს არის ყოველთვის ძალიან კარგი გამოცდილება, მით უმეტეს იმასაკიდან არის გამოცდილება, როდესაც უკვე ადამიანი იწყებს საკუთარ მომავალზე ფიქრს და ანუ ზოგადად კარგი პროექტია, რადგან ანუ ყველა შეუძლია მიიღოს შედის თუ არა მისი პოპულარიზაციაც, იმიტომ რომ იგივე გიორგი რასაც ახლა ყვებოდა, ჩემთვის იყო სრულად უცნობი იგივე ასაკობრივი ზღვარი მან, რომ ანუ უნდა როგორ იმას ხარ ეს თქვენ უნდა იყოთ თუ არა? თქვენ უნდა გასაგებია რომ ელჩის სტატუსი გიორგი ამ თემაზე დაგიბრუნდები, მაგრამ პოპულარიზაცია ამ თემის, რომ რაც შეიძლება მეტი ამირანი, გიორგი, ლევანი, ხო? მესამე გამარჯვებული გაჩნდეს. ეს თქვენს ვალდებულებებში შედის? დიახან, ჩვენ უნდა მოვიზიდოთ ახლა მაქსიმალურად ახალგაზრდა მკვლევარები. და ანუ მათ უნდა დავეხმაროთ, რომ წარმართონ თავიანთი საკუთარი ბიზნეს იდეა ან სოციალური იდეა. გასაგებია. გიორგი, ანუ ეს ამ ელჩის ფუნქციაში კიდევ რა შედის გარდა თემის პოპულარიზაციისა და მოზიდვისა და ინტერესებული მკვლევარების და ახალგაზრდების? ანუ ძირითადად შედის დახმარება იმ მოსწავლეებისთვის, ვინც იღებენ მონაწილეობას, ამისაც ჩვენ ჩავატარებთ ყოველთვიურ შეხვედრებს, ასე ვთქვათ, მოკლე ლექციებსაც და ამას გარდა საქართველოს ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბი, ასე ვთქვათ, თავის თავზე იღებს იმას, რომ იმ მოსწავლეებს და იმ ჯგუფებს, რომლებსაც ვთქვათ, არ აყავთ მენტორი, არ აყავთ ადვაიზორი ამ სფეროში გამოცდილი, ჩვენ მივეხმარებთ და მოვუძებნით შესაბამის სფეროს, ასე ვთქვათ. და ამის ლეგიტიმაცია და სტატუსი მოგანიჭათ დელავერმა, ესეა? დელავერის უნივერსიტეტმა. ოკეი. არის თუ არა, მაშინ ესეთი კითხვა ამირანთან და მე გიორგი მათ ლიმიტირებული ეს დაინტერესებული ადამიანების რაოდენობა, ანუ რამდენმა ადამიანმა შეიძლება მოგმართოთ თქვენ, გავიგერო თქვენ აკეთებთ გადარჩევას და რჩევებს, მაგრამ შეიძლება იყოს 100, 50 თუ 500 თუ აი ამ ტრაფიკს შეიძლება ვერ აუხვიდეთ თქვენ რა, მარტივად რომ თქვა. ანუ ჯერჯერობით ახლა ანუ არც თუ ისე ბევრი ჯგუფი არის, მაგრამ ეს ჯერჯერობით დღევანდელი დღის მერე მეტი იქნება ამერან. და დარწმუნებული ვარ მეტი იქნება, დიახ. და ანუ როდესაც მეტი იქნება, შემდგომ ანუ არის ნახევარფინალი, სადაც გადაწყვეტება ვინ იქნება ანუ ფინალში გადასული, შემდგომ ფინალში გადასული ჯგუფებიდან გაიმართება ანუ შეჯიბრი, სადაც ჩატარდება პრეზენტაციები, ანუ მათი თემების წარდგენა და საბოლოოდ ერთი გამარჯვებული ჯგუფი წავა დელავერის უნივერსიტეტში. რა კრიტერიუმებით წყდება ამ ეტაპების გავლა და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ ის ახალგაზრდები, სკოლის მოსწავლეები, რომლებიც ამ კონკურსში ჩაერთვებიან? პირველ რიგში რაც თავარია არის ჯგუფური მუშაობა. რადგან ჯგუფმა ერთდროულად უნდა შეიმუშაოს პროექტი, უნდა გააკეთოს კარგი პრეზენტაცია, უნდა გააკეთოს კარგი სლაიდ-შოუ და ამავდროულად უნდა იყოს მათი პროექტი ინოვაციური და ეფექტური. ნახევარფინალი და ფინალი გავიგე. მანამდე მოსვლა ულიმიტოა? ულიმიტოა, როგორც ყოველ შემთხვევაში, ამდენი გუნდს არ უნდა მოვიდეს. თავარი არის იყო შეკრული გუნდი, აკმაყოფილებდეს იმ წინარე კრიტერიუმებს და თქვენ იღებთ ყველას. კი. ანუ ჩვენ როგორც ელჩები მათ ვაკვალიანებთ, რეგისტრირდებიან ოფიციალურ საიტზე diamondchallenge.org-ზე. ანუ ჩვენ მაქსიმალურად მივეხმარებთ ყველა გუნდს, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ჩვენი ფუნქციაც არის და ამას გარდა ნამდვილად კაია ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ დიდ გამოცდილებას შეიძინენ ამ პროექტიდან. მე კითხვა მაქვს ესეთი, თქვენ საკმაოდ აქტიურები ხართ და ეს არის ერთ-ერთი პროექტი და ერთ-ერთი სიახლე თქვენს გარშემო. რამდენ დროს გართმევთ ეს ყველაფერი და სწავლისთვის როდის გრჩებათ დრო? ჩებათ ფაქტია თორემ უსწავლელებს დელავერი არ შეარჩევდა ელჩებათ. გისმენთ? ანუ ბევრ რაღაცას მუშაობთ ერთდროულად, მაგრამ ანუ თავარი რაც არის, ეს არის დროის სწორი გადანაწილება. რაზეც მე და ამირანი ხშირად მუშაობთ, ხშირად გეგმავთ რა როდის ვაკეთოთ, ვსახავთ პრიორიტეტებს, რაც თავარია მუშაობის პროცესში. ჯერ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხების მოგვარება, ხოლო შემდეგ კლებადობის მიხედვით დანარჩენ საკითხებს. ასე რომ ვფიქრობთ, რომ არც ყველა დავრჩება ასე ვთქვათ ყურადღების გარეშე და არც ჩვენი სტატუსი. ეს იქნება კარგი მაგალითი მათთვის, ვისაც აქვს დაინტერესება, ამავე დროს ბევრი სამეცადინო და სასწავლო და სხვა ბევრი საინტერესო მიმართულება, რომელიც მათ პრიორიტეტებში ხდება და ვფიქრობ, რომ ასეთი მეთოდოლოგიით ისინი და თქვენი მაგალითით შეძლებენ კიდევ ბევრ საინტერესო პროექტზე მუშაობას. თუ გვაქვს სიახლეები იმ ახალ მონაწილეებზე, რომლებიც ჩაერთვებიან და იქნებიან უკვე შემდეგი წლისათვის სწორედ ამ კონკურსის წარმომადგენლები და თქვენი ელჩის სტატუსი რამდენი ხანი გაგრძელდება? ჩვენი ელჩის სტატუსი გაგრძელდება ამერიკაში ჩატარებულ ფინალამდე. რის შედეგადაც მოხდება კიდევ ზაფხულში ამ ელჩების Diamond Challenge-ის ელჩების გამოცხადება. ამ ზაფხულს. დიახ. დიახ. და ანუ შემდეგ აირჩევა კიდევ ახალი ელჩების ნაკადი.
და მაგაშიც თქვენ ისევ შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ, ხო? მსგავსად მესამე ელჩისა ლევონის, რომელიც ჩარშენდელი გამარჯვებულია, ხო? დიახ. მაგის გარდა ჩვენ წელსაც შეგვეძლო მიიღო მონაწილეობა, მაგრამ მაინც მე და ამიანო თავი შევიკავოთ, იმიტომ რომ ცოტა ინტერესთა კონფლიქტიც გამოდიოდა, რომ თან მონაწილეებს მივხვდათ და თან ჩვენ პროექტზე ვმუშაობთ, ცოტა უცნაურიც იყო. შესაბამისად, ამ ეტაპზე ვაკვალიანებთ ახალგაზრდებს, უკვე 4 გუნდი დავაკვალიანებთ, რეგისტრაციასაც იწყებენ, ერთ გუნდს ოფიციალურად მოვუძებნეთ რჩეველი, შევახვედრეთ, დავაკვალიანებთ, უკვე ერთად მუშაობენ საკმაოდ საინტერესო პროექტზე. და ველოდებით კიდევ გუნდებს უკვე 7 გუნდია საქართველოსთან. წარმატებები თქვენ, წარმატებები გიორგი შელეგიას, იგი ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის პრეზიდენტია და მასთან ერთად ტრადიციულად სტუმრობდა ამირან აფციაური, რომელიც ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის ვიდეო სტრიმინგის განყოფილებას ხელმძღვანელობს. წარმატებებს გისურვებთ, სიახლეებით ყოველთვის გელოდებით. მანამდე კი გამოცემა Forbes Georgia's სიახლეებს უნდა გადავიდეთ. ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ავტორების განახლებული სია გამოაქვეყნა გამოცემამ, რომლის თანახმადაც ირკვევა, რომ ბოლო 12 თვის განმავლობაში სიის პირველ ათეულში შემავალი მწერლების 30 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაიყიდა. დეტალებს მსოფლიოში ცნობილი ავტორების პირადი აქტივების და იმ ბესტსელერი წიგნების შესახებ, რომლებიც შემქმნელებზე მოთხოვნის ზრდა განაპირობა, მარიამ ადამია მოგუყვება, მარიამ დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა თითქმის 10 წლის მანძილზე პირველად ჯონ როულინგი ყველაზე მაღალშემოსავლიანი მეკალმეების Forbes-ის რეიტინგის ლიდერი ხდება და საშინლად ნაყოფიერ ჯეიმს პატერსონს ანაცვლებს. ანუ ჰარი პოტერი მკითხველს ისე აჯადოებს, რომ ნაკლებად სავარაუდოა ამ ჯადოს ახსნა მალე მოხერხდეს. მსოფლიოში ამ 7 წიგნისაგან შემდგარი სერიის სულ მცირე 450 მილიონი ეგზემპლარია გაყიდული, კინო ფრანშაიზმა კი 7,7 მილიონი ამერიკული დოლარი მოიტანა. რაც შეეხება თავად როულინგის ქონებას, Forbes-ის შეფასებით ახლა 650 მილიონს უნდა შეადგენდეს, რისთვისაც სერიოზული წყარო ძირითადად ფლორიდის, კალიფორნიისა და იაპონიის თემატური პარკებია. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ეს რიცხვი უფრო მაღალი იქნებოდა მწერალს წლების მანძილზე ქველმოქმედებისთვის 150 მილიონი დოლარი რომ არ გადაერიცხა. თუმცა მიუხედავად ამისა, მისი ქონება მაინც საკმაოდ იზრდება. მე მაინც მაინტერესებს ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ავტორები ძირითადად წიგნის გაყიდვით თუ იხვეჭენ პოპულარობას და ქონებას თუ მაინც ეს არის არ ვიცი რა გითხრა მარიამ სცენარების წერა ეკრანიზაცია ამ ყველაფრისა თუ არის კიდევ რაღაცა სხვა დამატებითი წყაროები გიორგი ბეჭდური ან ციფრული სიტყვის გულშემატკივრებს ალბათ ძალიან გაუხარდებათ იმის გაგება რომ ამ სიაში მოხვედრილმა ხუთმა მწერალმა გასულ წელს ფულის ძირითადი ნაწილი სწორედ წიგნების ხარჯზე გააკეთა მიუხედავად იმისა რომ მათი რომანები ფილმებად აქციეს ჯამში ამ 11-მა ავტორმა ბოლო 12 თვეში დაახლოებით 30 მილიონი ეგზემპლარი გაყიდა შეერთებულ შტატებში და 312 მილიონზე მეტი გამოიმუშავა. გარდა იმისა, რომ ჯეიმს პატერსონმა მეორე ადგილზე გადაინაცვლა ცვლილებები სიაში, ასევე რამდენიმე მწერლისთვისაც. მაგალითად, ყურადღების მიღმა დარჩა წელს სამეფო კარის თამაშების ავტორი ჯორჯ მარტინი და ასევე ცნობილი მწერალი ჯონ გრინი. თუმცა, ვარაუდობენ, რომ დიდი ალბათობით ორივე დაბრუნდება რეიტინგში, გამომდინარე იქიდან, რომ მარტინი სამეფო კარის თამაშების 4 წინა ისტორიაზე მუშაობს, გრინი კი ამ ოქტომბერს 5 წლიანი პაუზის შემდეგ რომას გამოაქვეყნებს სახელწოდებით კუს ტემპი, თუმცა მათგან განსხვავებით სიაში მოხდა წრიბა ბიჭის დღიურის შემქმნელი ჯეფ კინი წიგნის, რომლის 150 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაიყიდა მსოფლიოს 150-ზე მეტ ქვეყანაში. რაც შეეხება ხუთეულს, გარდა ჩამოთვლილი მწერლებისა, დასახელდა თუ არა, ასევე ერთ-ერთი წარმატებული და მოთხოვნადი მწერალი სტივენ კინგი. ხადია, ანა დასახელდა და თან ზუსტად მე-5 ადგილას მოხვდა. ეს არის მწერალი, რომლის შემოქმედების კითხვისასაც ფანტაზია პირადად მე ვფიქრობ, რომ იზღუდება, ანუ თუ კი სხვა წიგნების შემთხვევაში ცდილობ წარმოედგინო ყველაფერი და შენ სამყაროს ქმნის, სტივენის შემთხვევაში თავისუფლებას არ აძლევ, რომ შენებურად გაიაზრო და წარმოედგინო. თუმცა, მიუხედავად წერის საოცარი სტილისა და მძაფრი სიუჟეტებისა, კინგს შემოსავლებით დავინჩი სკოტის შემქმნელმა დენ ბრაუნმა გადაასწრო, რომელიც წლევანდელ რეიტინგში მე-4 ადგილს იკავებს. ავტორის ბოლო ნამუშევრის კინოადაპტაცია მართალია წარუმატებელი გამოდგა, მაგრამ მწერალმა მაინც გაიორმაგა შემოსავლები, რისთვისაც 8 ციფრიან ავანს უნდა უმადლოდეს თავისი დამდეგი რომანისთვის სახელწოდებით პირველ წყარო. ათეულში კი ასევე მოხვდა ბრიტანელი რომანისტი და ფსიქოლოგიური ტრილერის გოგონა მატარებელში შემქმნელი პოლა ჰოკინსი, რომლის დებიუტიც Forbes-ში შარშან შედგა და ის კვლავ აგრძელებს მწვანე შუქს სვლას. მადლობა მარიამს დილიდან განსაკუთრებული შრომისთვის. უფრო დეტალურ ვერსიას ამ ვიდეოს დართვით ცხადია ნახავთ ჩვენს ვებგვერდებზე. არ გამოვრიცხავდეს ყველაფერი Forbes-ზე იყოს უახლოეს მომავალში, რადგან ჩვენ ვაპირებთ ამ მიმართულების გააქტიურებასაც, ისევე როგორც Forbes-ი. ძალიან ბევრი სიურპრიზი პირდებათ. მანამდე კი კიდევ ერთი სიურპრიზი რეკლამა არის ახლა TV პირველზე და სულ მალე დაგიბრუნდებით.
მსხვილი ბრიტანული კომპანია Schroders Investment Management-ი საქართველოში საინვესტიციო პორტფელის გაზრდას აპირებს. გეგმებზე კომპანიის მენეჯერებმა პრემიერ კვირიკაშვილთან შეხვედრაზე ისაუბრეს. რა ბიზნესებს ფლობს ბრიტანული Schroders-ი საქართველოში რამდენიმე წამში. დიმიტრი კუმსიშვილი OECD-ის ფორუმზე ვიცე-პრემიერის მთავარი აქცენტები ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას. ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს ინფორმაციით საქართველოში 2 ლიცენზირებული ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ოპერირებს შპს გლობუსი და შპს ზდ ნავთობის კომპანია. ბრიტანული კომპანია Schroders Investment Management-ი საქართველოში საინვესტიციო პორტფელის გაზრდას გეგმავს. გეგმებზე კომპანიის მენეჯერებმა პრემიერთან შეხვედრაზე ისაუბრეს. ამავე შეხვედრაზე საქართველოს ეკონომიკური ვითარება და ინფრასტრუქტურული პროექტები განიხილეს და აღინიშნა, რომ 2018 წელს 2016 წლის ბაზასთან შედარებით პროექტების ჯამური მოცულობა 90%-ით არის გაზრდილი. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით კომპანიის ამ დრომდე საქართველოში განხორციელებული საინვესტიციო მოცულობა 200 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს. ანა, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, ვის ხდება ქვეყნის უმაღლესი ქვეყნის აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი და მინდა ჩვენ საქმიან მაყურებელს მეტი ვუთხრა Schroders Investment Management-ზე, რომელიც მართლაც ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტორია და მათ 30 ივნისის მდგომარეობით BJO ჯგუფის აქციების 4.22% ეკუთვნით. გასულ წელს კომპანიის წილი კი BJO-ში 5.36% შეადგენდა. სხვათა შორის Schroders Investment Management-ი ასევე მეორე კიდევ ერთი უმსხვილესი ბანკის, Tbilisi ბანკის მსხვილი საერთაშორისო ინვესტორიც გახლავთ. მას ბანკში 7.7% ეკუთვნის აქციებისა. თავად ეს კომპანია Schroders Investment Management-ი არის 1985 წელს დაფუძნებული, ხოლო თვითონ დედა კომპანია კი გასული საუკუნის არა, მე-19 საუკუნის დასაწყისში დაფუძნდა და მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით კი Schroders Investment Management-ს ამ დრომდე, როგორც შენ აღნიშნე, 200 მილიონ დოლარამდე მოცულობის ინვესტირება აქვს განხორციელებული საქართველოში და როგორც აღნიშნე, ორთავე საბანკო მიმართულებით, თუმცა მთლად საბანკო არ გამოდის, თუ არ ჩავთვლით BJO ჯგუფს, რომელიც ძირითადად საინვესტიციო მიმართულებისკენ ერთვება და დამკვრელური ტემპით მიმდინარეობს დემერჯინგის, ანუ გამოყოფის პროცესი საქართველოს ბანკისგან საინვესტიციო და ინფრასტრუქტურული მიმართულებისა, რომელიც რამდენადაც მე ვფლობ ინფორმაციას დაახლოებით 60 თვეში დასრულდება. ეს იმას ნიშნავს, რომ BJO ჯგუფისგან ძალიან ბევრი სიახლე გველოდება და განსაკუთრებით საინტერესო ამბებს, რა თქმა უნდა, ბიზნეს მედია საქართველო აუცილებლად შესთავაზებს მაყურებელს მის გადაცემებში და მკითხველს ვებგვერდზე BMG. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ დღევანდელი ბიზნეს სიახლეები. მთავრობა ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის და ევრაზიის რეგიონის სახელმწიფოების თანამშრომლობას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს. ასეთი იყო დიმიტრი კუმსიშვილის სიტყვით გამოსვლის ნაწილი OECD-ის ფორუმზე, სადაც მან აღნიშნა, რომ თანამშრომლობა მოიცავს საკითხების მთელ სპექტრს, რომლებიც ხელს უწყობენ რეგიონის სახელმწიფოების კონკურენტუნარიანობის ზრდის და სოციალური განვითარების პროცესს. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით გამოსვლისას კუმსიშვილმა კვირეულის მონაწილეებს გააცნო საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა, მთავრობის 4-პუნქტიანი რეფორმების გეგმა, რომლის მიზანსაც ეკონომიკური ზრდის დაჩქარება და მოსახლეობის კეთილდღეობის უზრუნველყოფა წარმოადგენს. მან ასევე ხაზი გაუსვა საქართველოს მნიშვნელოვან პროგრესს და რეგიონში ლიდერის პოზიციას საგადასახადო და ანტიკორუფციული მიმართულებით. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ვიცე-პრემიერმა ფორუმში მონაწილეობისას ისაუბრა, საინვესტიციო და ბიზნეს კლიმატის გაუმჯობესება იყო მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობასთან ერთად, ასევე საჯარო მმართველობის რეფორმირება და მწვანე ეკონომიკის განვითარებასთან დაკავშირებული თემატიკა. ამ მიმართულებით OECD-სთან იყო თანამშრომლობის საკითხებზე ყურადღება გამახვილებული. ასევე დადებითად შეფასდა ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციასთან ურთიერთობა უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს ფორმატის ფარგლებში. თავად ამ საბჭოს შექმნის მიზანი კი საქართველოს OECD-ის ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებაა, საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების და ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური რეფორმების დღის წესრიგის განხორციელების ხელშესაწყობა.
კახური ტრადიციული მეღვინეობა სოფელ ახაშენში ენერგოეფექტურ სასტუმროს აშენებს. კომპანიის ხელმძღვანელი ზურაბ ჩხაიძე ბიზნეს მედია საქართველოსთან ამბობს, რომ ელექტროენერგიას მზის ენერგიისაგან მიიღებს. ამასთან 41 ნომრიანი სასტუმრო ადაპტირებული იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის და საუბარია ნომრებზე, როგორც ამ ნომრებზე, ასევე სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე. სასტუმროს მშენებლობა თითქმის დასრულებული არის ამ ეტაპისათვის და ის მომავალ წელს უკვე გაიხსნება. ინვესტიციის სახით კი ადგილზე სრულად 7 მილიონი ლარი ჩაიდება. სასტუმრო საქართველოს ბანკის და DCFTA-ის პროექტის დაფინანსებით ხორციელდება. ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს ინფორმაციით საქართველოში 2 ლიცენზირებული ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ოპერირებს. ესენია შპს გლობუსი და შპს ზედე ნავთობის კომპანია. საწარმოებზე ლიცენზია 2015 წელს გაიცა 25 წლის ვადით. გლობუსის ქარხანა თბილისში რკინიგზის სადგურ ველის მიმდებარე ტერიტორიაზე და მისი წარმატება ტექნოლოგიური პროექტის მიხედვით დაახლოებით 80,000 ტონას შეადგენს წელიწადში. შპს ზედე ნავთობის კომპანია კი გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ მარტყოფში მდებარეობს ვაზიანის ტერიტორიაზე და მისი წარმატება ტექნოლოგიური პროექტის მიხედვით შეადგენს 130,000 ტონას წლიურად. გლობუსის სხვადასხვა მიზეზის გამო ამ ეტაპზე არ ახორციელებს ნედლი ნავთობის გადამუშავებას, ხოლო ზედე ნავთობის კომპანია ნავთობის გადამუშავების საქმიანობის ლიცენზიის ფარგლებში ნედლი ნავთობის გადამუშავებას ახდენს, რის შედეგადაც ღებულობს ნაფტას, ბენზინს, დიზელს და მაზუტს. თარობა მართლმადიდებელ ეკლესიას მიწა უსასყიდლოდ გადასცა. კიდევ ერთხელ შესაბამისი განკარგულება მინისტრთა კაბინეტის წევრებმა 26 სექტემბერს მიიღეს. საუბარია თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ კლდეისში მდებარე 26,773 კვადრატულ მეტრ არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთზე და მასზე განთავსებულ შენობა ნაგებობებზე. პარლამენტში საკაბელო ოპერატორების საკანონმდებლო ინიციატივის განხილვა გადაიდო. ისინი მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილების შეტანას ითხოვენ, რათა ტელევიზიების კონტენტი უფასოდ გაავრცელონ და მაუწყებლებმა ამისთვის თანხა აღარ მოსთხოვონ. თავად ტელეკომპანიებს, რომელთა ინტერესებს ამ შემთხვევაში Media Rights Georgia წარმოადგენს, საკაბელო ოპერატორების თითოეული აბონენტის მომსახურებისათვის ლარნახევრის მიღება სურს, რადგან მათი განმარტებით კონტენტის შექმნა დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ამ საკითხის განხილვას კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წარმომადგენელიც ესწრებოდა საკანონმდებლო ორგანოში, რომელიც არ ეთანხმება მოსაზრებას, რომ დღეს სატელევიზიო ბაზარზე Media Rights Georgia დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენებას ცდილობს. ჩაერევა თუ არა პარლამენტი ამ საკითხის დარეგულირებაში, ეს უახლოეს მომავალში უნდა გაირკვეს, როცა სამუშაო ფორმატში მხარეები შეხვედრებს გააგრძელებენ. 6 ქართული ტელეარხის მაუწყებლობის საკაბელო ოპერატორებისათვის მიწოდების ექსკლუზიური უფლება Media Rights Georgia-ს აქვს, რომელიც ფასიანი ტრანზიტის ხელშეკრულების პირობაზე შეთანხმებისათვის ოპერირებს და ბოლო ვადას 1 დეკემბრამდე აძლევს ამ კომპანიებს. ჩვენი საკანონმდებლო წინადადება ითვალისწინებს საქართველოს კანონში მაუწყებლობის შესახებ ცვლილებების შემოტანას, რაც გულისხმობს იმას, რომ მედია ბაზარზე იქნება თანაბარი და კონკურენტულარიანი გარემო. ეს გულისხმობს იმას, რომ როგორც მაუწყებელს იქნება უფლებამოსილება, რომ დაავალდებულოს ოპერატორი ჩართას მის საკაბელო ქსელში ეს კონკრეტული ტელეარხი, ასევე ოპერატორსაც ექნება უფლებამოსილება, რომ შესაბამისი მაუწყებლის ნებართვის გარეშე ჩართოს ეს ტელეკომპანია მის საკაბელო ქსელში. ეს მოთხოვნა არის ყოველ კანონო, ეწინააღმდეგება საქართველოს მოქმედ კონსტიტუციას. მათ აქვს უფლება მოითხოვონ მასტერის გაუქმება, მაგრამ არ აქვს უფლება რომ მოთხოვონ ტელევიზიას უფასოდ მივაწოდოთ ჩვენი კონტენტი, ჩვენი პროდუქცია. ეს არის და ეს. ყველაფერი განხილვადია, უბრალოდ არის კომერციული მიზანშეწონილობა და არის კომერციული მიზანშეუწონილობა. ამ ეტაპზე ამ წინადადების განხილვას ჩვენ ამ სახით არ ვაპირებთ. ამ შემთხვევაში მაუწყებელი ქმნის კონტენტს, როგორც ითქვა, ტელეპროდუქციას, რაც დიდ ხარჯს წერს და როდესაც ეს პროდუქტი დაცულია საავტორო და მომიჯნავე უფლებების კანონმდებლობით, მაუწყებელი ხარჯს წერს ამაში, როგორ ხედავთ თქვენ ამაში, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციას და არათანასწორო პირობებს, როცა თავად თქვენ მე შემოსავალწებლო პრაქტიკულად მაუწყებლის საქმიანობის ხარჯზე და მომხმარებელს ამას ხომ უფასოდ არ აქვს თქვენ ამაში შემოსავალწებლობთ და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ დადარება ამ ორი საქმიანობის დისკრიმინაციულობისა და თანასწორობის კუთხით არ იქნებოდა სწორი.
რეგულირებლის როლი მე მიმაჩნია, რომ გაცილებით უფრო დიდი უნდა იყოს ანალოგიური პრობლემების მოგვარების საკითხში, იმიტომ თუ სხვა სფეროებში გვაქვს ჩვენ მისი როლი მკაფიოდ გამოკვეთილი, მაშინ აქ რატომ არა? და აი ყველაფერს წაგიწეხ ერთი კომიტეტის თომის ფარგლებში ჩვენ ვერ გავწევოდით, ცხადია ძალიან დიდი ხნით ამის გადადებას არ ვაპირებთ, მაგრამ გვინდა რომ ყველა მხარე იქნას მოსვენილი. როგორ შეიძლება უკრაინული ცისარტყელა ნიუ-იორკში მოხდეს? ეს შეუძლებელია. ნიუ-იორკში სრულიად სხვა მიზეზებით ხდება ამ შემთხვევაში ცისარტყელა. პასუხი სინამდვილეში ძალიან მარტივია. ცისარტყელას გზა კუჭზე გადის, აღმოჩნდა, რაში მდგომარეობს უკრაინული რესტორნის ცისარტყელას, ანუ უკრაინულად ვესელკას წარმატება ამერიკულ მეგაპოლიში და როგორი იყო მისი დასაწყისი, ან სად არის ის დღეს? ამერიკის ხმის სიუჟეტი ვნახოთ საქმიანი დილის მაყურებლისთვის. ნახევარ საუკუნეზე მეტია მანჰეტენის მწვავედ კონკურენტულ სამზარეულო სამყაროში ვესელკა საკუთარ ადგილს ინარჩუნებს. ვესელკა უკრაინულად ცისარტყელას ნიშნავს. ეს ამერიკული სასადილოა, რომლის სპეციალიზაცია უკრაინული ტრადიციული კერძებია. ფლობელი ტომ ბირჩარდი ვესელკაში ოჯახურმა კავშირმა მიიყვანა. ეს ბიზნესი მისმა ყოფილმა სიმამრმა დააფუძნა და ახალი ამერიკელი ნათესავის მიმართ ცოტა სკეპტიკურად იყო განწყობილი. უკმაყოფილო იყო, რომ მის ქალიშვილზე დავქორწინდი, რადგან სურდა ქალიშვილი უკრაინელ ბიჭზე გათხოვილიყო. სურდა მისი მემკვიდრეობის გაგრძელება ეხილა. მაგრამ ტომმა ბიზნესი შეისწავლა და როცა თავდაპირველი მფლობელი 1974 წელს გარდაიცვალა, ოჯახმა მას ბიზნესის მართვის ხელში აღება სთხოვა. მოგვიანებით ბირჩარდი მეუღლეს გაშორდა, მაგრამ ვესელკაში დარჩა. სამწუხაროდ პირველი სიყვარულის ისტორია დასრულდა. მეორე არასდროს ყოფილა. მეორე სიყვარულის ისტორია ამ უბნის, ამ თემის, ამ კერძების სიყვარულია. ვისწავლე უკრაინული კულტურის სიყვარული. სიყვარულის ეს ისტორია ჯერ კიდევ ძლიერდება. ერდროს სასაუზმე სასადილო ახლა სრულფასოვანი რესტორანია. ყოველდღე დღე-ღამის განმავლობაში მუშაობს და სტუმრებს ტრადიციულ უკრაინულ კერძებს სთავაზობს. ჩვენი მთავარი მენიუ ისეთივე დარჩა, როგორიც 10, 20, 30 წლის წინ იყო. მთავარმა მზარეულმა დმიტრო მარსინიუკმა მენიუს საკუთარი საოჯახო რეცეპტები დაუმატა. ნეკნების ვარენიკები ჩვენ სტუმრებს მოსწონთ, ეს ჩემი იდეა იყო. უკრაინელები, პოლონელები, ამერიკელები და მექსიკელები. ვესელკას შტატი ისეთივე მრავალკულტურულია, როგორც მისი კლიენტურა. ეს კერძები, ბევრ ადამიანს ამასთან ემოციური კავშირი აქვს. უბრალო კერძებია და ძვირი არ არის. ალბერტო, ესპანური რესტორნის შეფმზარეული, უკრაინულ კერძს პირველად აგემოვნებს. ის ტრადიციული ბორშით იწყებს. ისე გამოიყურება, რომ ძალიან განსხვავებული გემო უნდა ჰქონდეს, მაგრამ ასე არ არის. მომწონს. ის უკვე მონოსხულია. ამ ტრადიციულ კერძს ოჯახური გემო აქვს. ყოველთვის, როდესაც რაიმე ახალს შინჯავ, ძალიან სკეპტიკურად ხარ განწყობილი, მაგრამ გრძნობ, რომ სუნელს ვცნობ. ამას ჩემი ბავშვობის კერძის გემო აქვს. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინელი არ ვარ. ტომი გეგმობს, რომ ბიზნესის სამომავლოდ თავის ვაჟს გადასცეს და იმედოვნებს, რომ ვესელკა რეპუტაციას შეინარჩუნებს. მოგესალმებით, სავალუტო მიმოხილვის დროა. დოლარი 2 კვირის უმაღლეს ნიშნულს აჩვენებდა სამშაბათს ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ. ინვესტორები კვლავაც იმაზე არიან ფოკუსირებულნი, შეცვლის თუ არა ფედერალური სარეზერვო ბანკის ხელმძღვანელს ტრამპი და თუ შეცვლის ვინ იქნება შემდეგი. ორშაბათს ტრამპმა ამის თაობაზე განცხადებაც გააკეთა, ძალიან ახლოს ვარ ამ გადაწყვეტილების მიღებასთანო, ზუსტად ეს სიტყვები თქვა. მანამდე 5 კანდიდატ ჩაუტარა ინტერვიუ, ჯენეტ იელენს ვადა თებერვალში გადის და შეიძლება ისიც დარჩეს და კიდევ 4 კანდიდატი მოიაზრება სერიოზულად. გამორჩეული გაძვირება გუშინ დოლარმა იენის მიმართ აჩვენა, 1 დოლარის ფასი გადაცდა 114 იანს, ორშაბათს დოლარის აღმავალ ტრენდს ხელი შეუწყო ამერიკის საგადასახადო რეფორმების მოლოდინმა. კვირას ტრამპმა თქვა, რომ ოპტიმისტურად არის სწორედ განწყობილი და მისი აზრით ახალი კანონპროექტი კონგრესის ფილტრს გაივლის, რის შემდეგაც უკვე წლის ბოლოს თავადვე მოაწერს ხელს მსხვილი ბიზნესისთვის თამაშის ახალ წესებს. ევრო ოდნავ მომჯობინდა დოლართან მიმართებაში, მაგრამ მხოლოდ მინიმალურად მისი ფასი ცოტათი გადასცა დოლარსა და 17.9 ცენტს. სამშაბათის მონაცემებმა აჩვენა, რომ ევროზონის კერძო სექტორის აქტივობა ოქტომბერში ოდნავ შენელდა, თუმცა საბოლოო ჯამში ზრდის ტემპი
გამაკმაყოფილებელია. გაიაფებულია გირვანქა სტერლინგის, ახლა ბრიტანული ვალუტის ერთ-ერთეულის ფასი ოდნავ აღემატება დოლარსა და 31.9 ცენტს. ამას ხელი შეუწყო ინგლისის ეროვნული ბანკის მმართველის მოადგილის სერ ჯონ კანლიფის განცხადებამ, რომ სანამ ბრიტანეთის ეკონომიკური ზრდა ნელი არის, ღიად რჩება საკითხი, გააძვირებს თუ არა ეროვნული ბანკი ფულის სესხებას ნოემბერში. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, ბიტკოინის ფასი $5,600 მინიმუმშია, დაახლოებით 5%-ით გაიაფთა სამშაბათს. სამაგიეროდ გაიზარდა ბიტკოინ ქეშისა და ეთერიუმის ფასები, ორივე შემთხვევაში ზრდამ 5%-ს გადააჭარბა, ეთერიუმის შემთხვევაში 7%-საც კი გადაცდა. ერთი ბიტკოინ ქეში დაახლოებით $330 ღირს, ხოლო ეთერიუმის $305, ანუ ისევ გადაცდა $300-იან რუბიკონს ბევრი წვალების შემდეგ. რაც შეეხება თავად ბიტკოინის ფასის ვარდნას, ეს კიდევ ერთი კორექცია, რომლის დაძლევის შემდეგაც ისევ ზრდას ვარაუდობენ. ანუ ბიტკოინ გოლდთან დაკავშირებით და მესამე ბიტკოინ კრიპტოვალუტაზე, ქეშის შემდეგ, შენი პროგნოზები იგივეა, რაც გუშინ წინ დატოვე? ბიტკოინ გოლდთან არავინ, ანუ რაღაცა ეს მთელი ეს გაძვირებაც პირველ რიგში გამოწვეული იყო იმით, რომ სავაჭრო მოცულობა გაიზარდა და ამ გაზრდილ სავაჭრო მოცულობაში მეტი მყიდველი იყო, იმიტომ რომ კაი დანაპირებია რა, იყიდა ბიტკოინი და აგერ 2 დღეში ცალკე ვალუტა გამოეყოფა და იმდენივე ცალკე ვალუტა გექნება შენ wallet-ში. მიუხედავად იმისა, ეხლა რა ფასი ექნება ბიტკოინ გოლდს, ანუ ეგ არ გამომდინარეობს აუცილებლად ოპტიმისტური პროგნოზებიდან ბიტკოინ გოლდის მიმართ. ბიტკოინ გოლდის პრიმაის რას ეძახიან ჭალებში, ანუ რისთვისაც მოიგონ ჩინელმა დეველოპერებმა განავითარეს და ამბობენ, რომ ჩვენ ბიტკოინის მაინინგი ისე უნდა დაუბრუნოთო კერძო მომხმარებლებსო და წავართვათ აი ამ დიდ მაინინგ ფერმებსო, რომელსაც აქვთ უნარიო, რომ ძვირადღირებული აღჭურვილობა შეიძინონო და ჩვენ ისევ იმას უნდა დაუბრუნდეთ, რასაც დავიწყეთო, რომ ბიტკოინის მოპოვება ჩვეულებრივი კომპიუტერით გახდეს შესაძლებელია. და რა ვიცი, ასეთ როგორც წესი, ესეთი რომანტიკული ბიზნეს იდეები ხურდებით თუ ატყობთ, მიუხედავად 4 შაბათი დღისა, საიმისოთ, რომ პარასკევს კიდევ ერთხელ კარგად გადაუვაროთ კრიპტოვალუტების თემას. ეფრემ რუმაშვილი, ჩვენ რემი რუმაშვილი, კომპანია Bitfury-ის წარმომადგენელი აუცილებლად შემოგვიერთდება პარასკევს დღეს ამ თემაზე. გუშინ სხვაჩვეში ძალიან საინტერესო საუბარი მქონდა ამ თემაზე გიორგი ვაშაძესთანაც, რომელიც TV პირველ სტუმრობდა ამაზე მოგვიანებით, მაგრამ მანამდე საქმიანი დილაში ახლა ჩემთვის გამორჩეულ თემატიკაზე და სრულიად გამორჩეული ადამიანის სტუმრობის და მასპინძლობის დროა. ვინ თუ არა ნინი ლონგურაშვილი და როდის თუ არა და პიკასოს დაბადების დღეს გაუძღვება ინტერვიუს ჩვენს პარტნიორთან და მეგობართან ხათუნა მელიქიშვილთან და არც მეტი არც ნაკლები ოლეგ წიმჩენკო სტუმრობს დღეს საქმიანი დილის ეთერში და სხვათა შორის რაც მახსენდება დღეს ავტოვარაზის იუბილეც არის. დილამშვიდობისა გიორგი, როგორი საიუბილეო დღე გვაქვს დღეს. დღევანდელ რუბრიკაში ჩვენ უთმობთ ეთერს მხატვარს. თავისთავად ის არის ჩვენი თანამედროვე და ამავე დროს აღიარებული როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. საუბარია ოლეგ ტიმჩენკოზე, მხატვარზე, რომელიც წინასწარ არასოდეს გეგმავს პერფორმანს, გამოფენას, ნამუშევრების დაწყებას. მე ერთ-ერთ მის ინტერვიუში ამოვიკითხე და იმ წუთში, რასაც გრძნობს და აქვს სათქმელი, სწორედ იმას აკეთებს და მე დარწმუნებული ვარ ჩვენს კითხვებსაც სწორედ ისეთივე გულწრფელობით უპასუხებს, როგორც ხშირ შემთხვევაში იქცევა ხოლმე. ჩვენთან ერთად არიან ამ წუთებში მხატვარი ოლეგ ტიმჩენკო და გალერისტი ხათუნა მელიქიშვილი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის სტუდიაში და დრო გამონახეთ. მე ვიცი რომ მხატვრისთვის დრო ძალიან მნიშვნელოვანია. ყველასთვის. ოლეგ, თქვენიც დავიწყოთ. როგორ ცხოვრობს ოლეგ ტიმჩენკო? მე ვიცი რომ საკმაოდ რთული ოპერაცია გადაიტანეთ. ხო, რა ვიცი, ჩვეულებრივად მე ყველაფერი კარგად ჩაიარა და მე ძალიან დიდი ახლა მაგ საშუალება მადლობა გადაუხადო ყველას. ექიმებს თავი რომ გავანებოთ, იმდენი ხალხი ჩაერთო. მე ვიცი რომ ამისთვის გამოფენაც გაიმართა, ხო, დასახმარად. ძალიან გააკეთეს აი ხათუნა მელიქიშვილმა.
გალერისტებმა, მეგობრები, მხატვრები, არა მეგობრები, უბრალოდ ხალხი, კოლექციონერები, ვინც მიცნობს, ვისაც მე არ ვიცნობდი პირადად და ისინიც ჩართულები იყვნენ. ძალიან დიდი მადლობა ყველას მოკლედ. როგორი რეაქცია ქონდა ხათუნა ამ დროს იმ ადამიანებს, რომლებსაც ოლეგ ტიმჩენკოს ნახატები აქვთ და კოლექციონერებს? იცით რა თქმა უნდა ისინიც მოვიდნენ ვინც არიან კოლექციონერები შეიძინეს ყველაფერი მაგრამ ვიცი რომ საკმაოდ ბევრი ზარი შემოვიდა თქვენთან როგორ არის ოლეგ ტიმჩენკო ამ დროს ხო მეც დიდხანს გაცოცხლოთ და კარგად იყოთ და ხატვის გარდაცვალების შემდეგ ფასი ემატება ნახატს და ბევრი ზარი იყო ამის გამო რომ როგორ არის ოლეგ ტიმჩენკო კი რა თქმა უნდა ესეც ხდება და არა მარტო როგორ არის ასევე დაიწყო კი რა თქმა უნდა ეს ან ისეთ მაგრამ ჩაულებრივი აბსოლუტურად ამბავია დაიწყო ეს რეკვა და იძახდნენ რომ ჩვენ არ აქვს ოლეგის ნამუშევარი და თუ შეიძლება მოვალთ შევიცენთ და გადავარჩევთ და რაღაცა მაგრამ უთხარი კი ბატონო მეთქი იმიტომ რომ ეს ჩაულებრივი პროცესია ჩაულებრივი პროცესია ცოცხალი ორგანიზმია ამიტომ რამდენ დროს უთმობს ოლეგი მხატვრობას მე ვიცი რომ სახლში საკმაოდ დიდ დროს ატარებთ და სახლში ხატავს თქვენ და ასევე უცბად უნდა აღვნიშნო ოლეგს ყავს ძაღლი კაპა და ასევე კატაც რომლებიც ეხმარებიან მხატვრობას. კი. თავისი არსებობით რა თქმა უნდა. მე უბრალოდ როგორ გითხრათ, მხატვრობა არ არის ისეთი საგანი, რომ ზუსტად გამოთვალო რამდენი დრო შეიძლება ფიზიკურად არ იმუშაო, მაგრამ პროცესი სულ მიდის. ეგ არის შინაგანი პროცესი მზად ყოფნა. ჩემთვის ეგრეა ყოველთვის მე შეიძლება გავიდე აქედან და უცებ რაღაც გამოვიდეს იდეის დონეზე და მე რეკეთდება ხო? ამიტომ სათყოფნა სულ მუშაობ პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა შენ ერთობი არენთობი დასულიბრი ხოჭით როგორც ამბობენ ხო რუსები იმიტომ რომ ეგრე ხდება ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მიხალკოვა თქვა ძალიან კარგია რომ საზრცანია უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე გაკეთება ხო გაკეთება იმიტომ რომ ეს სხვადასხვა პროცესი მაგრამ ერთია ამ დროს ამ დროს ამიტომ ამბობ რომ მე არეული მაქვს დრო მე უფრო ღამე მიყვარს მუშაობა ესე ვთქვათ და არ ვიცი შემიძლია არ მეძინოს ერთი კვირა ვიმუშაო საერთოდ არ ჭამო რაღაც ჩართული იყო შეიძლება ერთი თვე საერთოდ არ გავაკეთო გააჩინე შეიძლება კიდევ ერთი თვე გადავდო და და ღამე ვიმუშავა ეს როგორი არის რაიმე კონკრეტული ისტორია ხომ არ არსებობს ოლეგის წარმატების შესახებ კონკრეტული ისტორია ჩემს. იგივე ამ ახლო წარსულში საკმაოდ ძვირად გაიყიდა ტილო ინგლისში როგორც ვიცი. ინგლისში კი, აი ეს ხათუნას გამსახურებით. მოგვიყევით ხათუნა რა ტილოზეა საუბარი და რამდენად შეფასდა ტილო. ეს იცით როგორ წენდადება იყო ჩვენ დავიკავშირდა ლონდონის ერთ-ერთი წამყვანი აუქციონი ეს არის ბონჰაიმი რომელმაც გთხოვა რომ მოდიო ისინი საერთოდ ძალიან ესე ფრთხილად ეკიდებიან თანამედროვე მხატვრეს გაყიდვას და შემოგთავაზა ესეც ის რომ მოდიო გავიტანოთ ერთი ტილო და შევხედოთ როგორი რეაქცია იქნება და შემდეგ ეს პროცესიო უკვე განავითაროთო. რა თქმა უნდა ჩვენთვის საინტერესო იყო დავთანხმდით ამაზე და შეირჩა ერთობლივად შეირჩა ესეთი ნამუშევარი ოლეგს აქვს განსაყვარელი ნამუშევარი არყის ხეები რომელიც არ იყო ძალიან დიდი ზომა და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ნერვიულობდით რომ ჩვენთვის კარგი იყო ეს აუქციონზე გაყიდულიყო. აუქციონზე როგორც მე ვიცი ჩაერთო ორი გალერისტი და ერთი კერძო კოლექციონერი მის შეძენაში და ფასი ავიდა სადღაც აღარ მახსოვს 10000 ფუნტი. არა, საწყისი ფასი იყო 4000 და ავიდა 10000 ფუნტი და მაგრამ პატარა ნამუშევარი იყო და ეს რა როგორი არის მიყიდველი? ანუ საქართველოს უფრო არის ოლეგ ტიმჩენკოს ნახატების მყიდვა თუ უცხოეთი? იცით როგორ ორივე მინდა გითხრათ იმიტომ რომ უცხოეთში ძალიან ბევრი ნამუშევარია ოლეგის გასული და საქართველოში კერძო კოლექციონერებს თან ინახება მისი ნამუშევარი. ბატონო, გაქვთ თუ არა სახლში თქვენ ნახატები საკუთარი და თუ სხვა მხატვრის დარჩა რაღაც მე როგორ ამას რჩება ხოლმე ხო ნუ მე უბრალოდ სხვა გამოსავალი არ მაქვს ეს არის ჩემი შემოსავალი და მე მაგით ცხოვრობ ეს ძალიან რთულია და იშვიათიც არის იმიტომ რომ ყველა მხატვარს არ შეუძლია იცხოვროს აი მარტო მხატვრობით ისე ვთქვათ არა მარტო საქართველოში საერთოდ სოფლიოში სადღაც მუშაობენ რაღაცა თავისი ბიზნესი აქვს და ხატავენ
ეს ამას აკეთებენ აი ვარსკვლავები მართლა ვინც არიან ძალიან ცნობილები აძლევენ თავს უფლებას რომ თვითონ ეკეთონ საღებავი ტილო და დააფინანსონ თავისი პროექტი იმიტომ რომ ახლა ვენეციის ბიენალეზე რო ნახოთ ხო აი დემიან ჰერსტის პროექტი ყველაზე ცნობილი და მთელი სოფლიო მაგაზე ლაპარაკობს რატო იმიტომ რომ ძალიან გრანდიოზულია და დიდ ფულთან არის კავშირში თანხებთან იმიტომ რომ ჩადებულია ძალიან ბევრი ფული რა თქმა უნდა უნიჭერესი კაცია რაზე ლაპარაკი მაგრამ მაგის გარეშე არ გამოვიდოდა ეგეთი ეფექტური შედეგი და თუ ყავთ გამორჩეული მხატვარი აუ ერთი ადრე მყავდა როგორც ჩემი აი საყვარელი მხატვარი შაგალი მყავდა ადრე მაგრამ ეს მე იცვლება მე მიტაცებდა სხვა რა ვიცი ეგვიპტის ხელოვნება რა ვიცი ქართული პრესკები მრავალფეროვანია თქვენი ტილოები შესაბამისად არ ვიცი ვერ დავასახელებ და კარგი არ ვარ დავასახელებ იმიტომ რომ არ შეიძლება შეზღუდული იყო ერთი მოგწონდეს რომ შეიძლება იმ ხელოვნება რომ ყოველთვის იცვლება რაღაცები შენი რაღაც პრიორიტეტები ყოველ თუ გაქვთ სახში და ისეთი ნახატი რომელსაც არასოდეს არ გაყიდეთ ერთი დამჩა ეგეთი იმიტომ კი არა ყველაზე კარგია იმიტომ რომ პირველია და იქიდან დაიწყო ჩემი აი პატარა ბეგურა მყავს დღემდე დარჩა იმიტომ ყველაფერი გაიყიდა იმიტომ რომ აი ძველებიც რაც რისი გაყიდვაც არ მინდოდა რაღაც პერიოდი როცა გიჭირს გაყიდი მაგრამ არის მომენტები რომ ნუ აი ეს ბეგურა რატომღაც ძალიან დიდ ფულს მაძლევდნენ მაგ ბეგურაში მართლა რომ გითხრათ იმ დროს კიდე 20 წლის წინ მაძლევდნენ და მაინც არ დაანებთ 5000 მარკა იყო ბუნდესმარკა გერმანული ეს კიდე კომუნისტების დრო იყო კიდე პერესტროიკის დრო და არ გავყიდე ის თვითონ გამიკვირდა რა გამიხარდა მე არ გაყიდეთ ანუ როგორი არის ამ კუთხით ბაზარი ამ ეტაპზე რამხრივ ნამუშევრების ხო ну ბაზარი მთელ სოფლიოში არის როგორც ვთქვათ ასე თან თავის სირთულეებთან დაკავშირებული და რაც კერძო კოლექციონერები ჩემ ყავს მყიდველების ბაზა რომლებიც ყოველთვის იძენენ ხოლმე იცით რა შეა საქმე როცა საერთოდ მხატვართან მუშაობ ანუ აი როგორც მე და ოლეგი და ვაპირებთ რაღაც გამოფენის გაკეთებას ის გამოფენა არის რაღაც ეტაპი ამ მხატვრის ცხოვრების და ამიტომ იმ გამოფენიდან ძალიან საინტერესოა რომ შეიძინო ნამუშევარი იმიტომ ის არის ის ისტორიაში შევა იმას თავისი პროვენანსი ექნება და იქნება დატვირთული აი ამ ინფორმაციით და რა თქმა უნდა და ამიტომ ახლა ის ნამუშევარი გამოფენას წარმოდგენილი იქნება მარტო 15-16 მეტი საშუალება არ არის ხოლმე და ყოველთვის არის ეს რაოდენობა კოლექციონერების ან კერძო კოლექციონერებს რომელიც შეუძლია შეიძინოს ეს ნამუშევარი. რადგან გამოფენაზე ვსაუბრობთ, მე ვიცი რომ საკმაოდ ისეთი გრანდიოზული გამოფენა იგეგმება ახლო მომავალში. კი, ჩვენ ქონდა ესეთი ასე ვთქვათ შესვენება ოლეგის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ოლეგის გამოფენები გამოირჩევა რაც გრანდიოზულობით და განსხვავებულობით და ეხლაც ვიცი რომ ერთ-ერთ სადარბაზოში და ეს იქნება საქმიანი დილაში პირველად ახლა თქვენთან გავაჟღერებთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს ხალხი ელოდებოდა ყოველთვის საზოგადოება ელოდება ოლეგის გამოფენას მით უმეტეს ამხელა შესვენების შემდეგ როცა მან ესეთი რთული ოპერაცია გაიარა იმიტომ ну ხატვა რა თქმა უნდა არ შეიძლებოდა ოლეგისთვის და როცა იქ იმეთქო რა შეიძლება უკვე იმუშაოს ჩვენ მქონდა ერთი პროექტი ასე ჩამოყალიბებული რომელიც გვინდოდა რომ გაგვეხორციელებინა და აი ავირჩიეთ ამისთვის ესეთი ავთენტური სივრცე ეს არის ჭონქაძის 4-ში ძალიან ლამაზი სადარბაზო იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს ხოლმე რაღაც ეგეთ ადგილებზე შესვლა გასვლა ეგეთ სხვადასხვა სივრცეებში იმიტომ რომ ну საგამოფენო დარბაზი იქ იქ მოდის ხოლმე რაღაცა ძირითადად ერთ-ერთი მაყურებელი და ასე ვთქვათ გავდივართ ხოლმე ეს სივრცეებში. დაახლოებით რამდენი ტილო იქნება? დაახლოებით იქნება ზუსტად გეტყვი 17 ტილო იქნება და კიდე 5 ფარდა ალბათ. 6. საკმაოდ გრანდიოზული გამოფენა. 5-ში. 5 ნოემბერს. და ბოლო კითხვა. დაახლოებით 2-3 წელიწადში ოლეგ ტიმჩენკოს ფასი რა იქნება? არის ყოველ წელიწადს ოლეგ ტიმჩენკოს ფასი მატულობს და მატულობს. რა თქმა უნდა, იმათვის, ვინც ოლეგ ტიმჩენკო ადრე შეიძინა და ადრეულ ეტაპზე, ისინი რა თქმა უნდა, უფრო მეტად ღირებულია და მე მგონი რა ვიცი. მოიმატებს.
ნამოჩერის ზომას გააჩნია ზომა და სიუჟეტს და როგორი ვიდანეს ნაკეთი. მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო ძვირი ვიდრე წელს. დიდი მადლობა რომ იყავით საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენთან ერთად იყვნენ ოლეგ ტიმჩენკო და ხათუნა მელიქიშვილი, გალერისტი. მე ერთს დავამატებდი ოლეგ ტიმჩენკომ ბავშვობაში თვითმფრინავებს ხატავდა, ერთხელ სკოლაში გამოცხადდა კონკურსი, რისთვისაც მან დახატა ცხენი და პირველი ადგილიც მოიპოვა და ეს იყო მისი პირველი წარმატების ნაბიჯი და შემდეგ ეს ნახატი იმ დროის გაზეთებშიც კი დაიბეჭდა, ხო მართალია? ეს მის ერთ-ერთი ინტერვიუში ამოვიკითხე. ტიმჩენკოს ნამუშევრები მე მაყურებელს შევახსენებ, ვინც იცის და არ იცის, ინახება საქართველოს, რუსეთის, დიდი ბრიტანეთის, გერმანიის, ავსტრიის, უნგრეთის მუზეუმებსა და კერძო კოლექციებში. მადლობა ნინო ლონგურაშვილს, მე ჩემი მხრიდან აუცილებლად უნდა დავამატო რამდენიმე ამბავი, გარდა იმისა, რომ პატივია ცნობილი და აღიარებული ქართველი მხატვრის მასპინძლობა საქმიანი დილის ეთერში, ოლეგ ტიმჩენკო არის განსახიერება იმისა, თუ როგორ ხდება ურთიერთთანადგომა არა მხოლოდ ქალაქში, არამედ მთლიანად ქვეყანაში. თუ შეიძლება მან დავარქვათ კონკურენტებსაც და სხვა ადამიანებსაც შორის, როცა ეს ყველაფერი ადამიანის სიცოცხლეს ეხება. გარკვეული პაუზის შემდეგ, რაც დაანონსდა 5 ნოემბერს არაჩვეულებრივი პერფორმანსი შედგება, რომელსაც ცხადია ოლეგ ტიმჩენკოს განუყრელი მეგობარი და პარტნიორი ხათუნა მელიქიშვილი გაუძღვება, ჩვენ მასთან ერთად ვიქნებით, რადგან გვაქვს პატივი, რომ ვიყოთ ხათუნას პარტნიორები და ეს არ არის მხოლოდ ტელეპირველის ბიზნეს გადაცემები. ალბათ კიდევ ერთი სტუმრობა, რომელიც შემდეგ კვირაში შედგება, გალერისტ ხათუნა მელიქიშვილის, ჩვენ უკვე ღიად დავაანონსებთ ძალიან დიდ პარტნიორობას ბიზნეს გადაცემებს Forbes და ხათუნა მელიქიშვილთან ერთად. ეს იქნება რამდენიმე საერთაშორისო ბრენდის საკმაოდ სერიოზული ჩართულობა თემაში, რასაც ქვია ცალკეული კოლექციების შეძენაში თუ შექმნაში დახმარების გაწევა, რაშიც ფასდაუდებელი იქნება ხათუნა მელიქიშვილის გამოცდილება, ცალკე რუბრიკა, რომელსაც თავად ხათუნა წარუძღვება, Forbes-ის ჩართულობა ქართული რეიტინგების შედგენაში ნახატებთან დაკავშირებით, რაც ასევე იქნება, მოკლედ ეს იქნება რამდენიმე ასე ვთქვათ ბრენდის, რამდენიმე კომპანიის თანამონაწილეობა ერთ ძალიან დიდ თემაში და 5 ნოემბრის ღონისძიებამდე ამის გარდა ჩვენ ამას ძალიან საინტერესოდ წარვადგენთ 10 ნოემბერს ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში, სადაც Forbes-ის იუბილეს აღნიშვნას ვაპირებთ ოლეგ ტიმჩენკოს გამოფენიდან 5 დღის თავზე. იქ ცხადია ხათუნა მელიქიშვილთან ჩვენი პარტნიორობა იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა პრეზენტაციისა. წარმატებები და ჯანმრთელობა ოლეგ ტიმჩენკოს. დიდი მადლობა ხათუნა მელიქიშვილს ამ რუბრიკის ეს საინტერესო დაანონსებისთვის და გავიდეთ რეკლამაზე. ყველას ისეთ შემოსავალს გისურვებთ, როგორც იზრდება ტიმჩენკოს ნახატების ფასი. ყოველწლიურად არა, უფრო სწრაფად იზრდება. დამიჯერეთ, ვიცი, რასაც ვამბობ და მიყვარს ეს საქმე. ეხლა კი რეკლამის დროა, ტელეპირველსაც იგივე შემოსავლებს უსურვებ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით 3 ნოემბერს გასამართ ღონისძიებასთან დაკავშირებულ თემას უბრუნდებით და ამით დაპირებასაც ვასრულებთ. ჩავაყენებთ საქმის კურსში ყველა მოვლენის, რომელიც მას უკავშირდებოდა. გაყიდვების ფორუმამდე, რომელიც საქართველოში პირველად ტარდება, სულ რამდენიმე დღე რჩება ორგანიზატორებისთვის მთავარი გამოწვევა იმ მიზნის შესრულება, რომელიც ორდღიურ ფორუმზე სტუმრებისათვის განსხვავებული, დასამახსოვრებელი და თეორიულთან ერთად პრაქტიკული ცოდნით უზრუნველყოფასაც გულისხმობს. ორგანიზატორებს კი სურთ და აქვთ ამბიცია საქართველოს გახდეს ბიზნეს ღონისძიებების ცენტრი, როგორც რეგიონში საუბარია ჯერჯერობით კავკასიის რეგიონზე, ასევე მეზობელ ქვეყნებში. ამისთვის შრომას არაკლებენ, არ ჩვენ გვასვენებენ და ნოემბრის დასაწყისში თბილისში ველოდებით მსოფლიოში აღიარებული ბრენდების წარმომადგენლებს, გაყიდვების ტრენერები, გამოცდილი ექსპერტები თუ ცნობილი ბრენდ კონსულტანტები, ბრენდების კონსულტანტები. კარგი, არც მეტი არც ნაკლები, მოდი გადავიდეთ საქმეზე და დავანონსოთ აღარ უკვე წარვადგინოთ, ხო, არანაკლებ ბრენდი უკვე, რომელიც ძლივს მოვიტყუეთ, არა და კარგა ხანია უკვე de jure de facto თანაწამყვანია. თინა სტამბოლიშვილი, GPI Holding-ის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და კომუნიკაციების დეპარტამენტის დირექტორი, გუგა კობახიძე, IBF-ის დამფუძნებელი, გუგასაც ძალიან კარგად იცნობთ, ის არის რო არ გვასვენებს და მე მიხარია რო არ გვასვენებს, არც ისვენებს თვითონ და ვიცი რომ აუცილებლად დადგება ის შედეგი, რაზეც ჩვენ შესავალში ვისაუბრეთ. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. GPI ჩაერთო დიდ ამბავში. ჩაერთო ძალიან სერიოზულად, ეს თქვენთვის სიახლე შეიძლება არ არის, მაგრამ დიდი ამბავია IBF-ისთვის და ვიცი რომ თან სპიკერის დონეზე ჩაერთო, მოკლედ ჩართული ხართ სრულად. DCFTA-ისთვის ღრმა და ყოვლისმომცველი გახდი, ხო? ჩვენ მხარს უჭერთ ამ ღონისძიებას, რომელსაც ალბათ უფრო დაწვრილებით გუგა ისაუბრებს, თუმცა მანამდე ცოტა შორიდან მინდა დავიწყო 21 საუკუნეში როგორ სწავლობს ადამიანი, საერთოდ შეცვლილია სწავლების კონცეფცია, ხო? ასე ვთქვათ სკოლა, უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ შემდეგ სწავლა თუ არ გრძელდება არასასწავლო ოთახში, არამედ რეალურ ცხოვრებაში, აი იმ განათლებას, რაც მივიღეთ, თქვა, ფუნდამენტური არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და რა გზით ხდება, ასე ვთქვათ, ეს სწავლება აი ამ ფუნდამენტური განათლების შემდეგ, ეს არის ერთი, ის რომ რა თქმა უნდა, ჩემი პრაქტიკა და მეორე რომ სხვის პრაქტიკებს ვაკვირდები და უყურებ. ინტერნეტი რა თქმა უნდა არის ამისთვის ძალიან კარგი საშუალება, მაგრამ მეორე ფორმატი, ასე ვთქვათ, ძალიან გავრცელებული მსოფლიოში ახლა ეს არის, ასე ვთქვათ, აი ეს გამოცდილების გაზიარების ფორმატი, რომელიც კიდევ ერთხელ ძალიან პოპულარულია და არა ვართ განებიბრებული ესეთი ფორმატებით საქართველოში და გუგას ალბათ მადლობა უნდა უთხრათ ნამდვილად, რომ ესეთი დონის ხალხი, რომელიც პრინციპში ქმნის გლობალურ ეკონომიკას დღეს, ხო, Coca-Cola, Procter & Gamble და ასე შემდეგ, ეს ადამიანები თავის გამოცდილებას, ასე ვთქვათ, პირველი ხელიდან გვექნება საშუალება, რომ ამ ხალხისგან მივიღოთ გამოცდილება. თქვენ ახსენეთ, რომ ეს ხდება, ასე ვთქვათ, ცენტრი საქართველოს, მსოფლიო, ასე ვთქვათ, ბიზნეს ესეთი ღონისძიებების და ნამდვილად მე ვიცი, რომ არა მარტო საქართველოსდან, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც ჩამოდის ამ ღონისძიებაზე ხალხი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა, რომ ადამიანმა გააგრძელოს სწავლა და გააგრძელოს იმისთვის, რომ უკეთეს შედეგი მიიღოს, ხო? მეორე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რატომაც ჩვენ დავინტერესდით ამ ღონისძიებით, არის ის, რომ საქართველოში არ გვაკლია. შეიძლება რომ მართლაც ნახოს რაღაც საერთაშორისო გამოცდილება, მაგრამ თუ როგორ ვიყენებ და როგორ ვახდენთ ამ გამოცდილების ადაპტირებას საქართველოში, ანუ ჩვენი ის ხალხი, ვინც ქართული ორგანიზაციების მართვაშია ჩართული, როგორ რა მუშაობს და რა არ მუშაობს. ხო, იმიტომ რომ სპეციალურად გადმოღება იმ გამოცდილების ეს ხო დამუყველია და ეს არასდროს არ ამართლებს და ამ ღონისძიებაზე გუგას გადაწყვეტილებით არის ასევე ქართველი სპიკერები, რომლებიც სწორედ ადგილობრივ გამოცდილებას მიეწოდებენ მსმენელებს. ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო და ჩვენც ასე ვთხოვეს, რომ ჩვენი გამოცდილება ამ მიმართულებით გაგვეზიარებინა. დასაქმების ფორუმის მენეჯერი ვახტანგ კორძაია იქნება სპიკერი GPI Holding-ის მხრიდან და მართლა ჩვენი უნიკალური პროექტის შესახებ გვინდა რომ ეგ საზოგადოებას მოუყვეთ. თქვენ იცით ალბათ რომ ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა ჩავდებთ იმ სწავლების ინფრასტრუქტურის შექმნაში, სწორედ რომელიც უკავშირდება გაყიდვების პროფესიას და ჩვენი მიზანი ერთ-ერთი არის ის, რომ ეს პროფესია გავხადოთ პოპულარული საქართველოში და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გვაქვს ამის შესაძლებლობა, რომ იქ დამსწრე საზოგადოებას გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება იმის თაობას, თუ როგორ შეიძლება მრავალრიცხოვანი გაყიდვების გუნდის შექმნა და ასე ვთქვათ, თელ
პროცესს გაყვება, ხო? ხო, კანდიდატის პროფილის შექმნიდან დამთავრებული სხვა სწავლების ინფრასტრუქტურის შექმნამდე და ეს დარწმუნებული ძალიან საინტერესო იქნება არა მხოლოდ თეორიული, არამედ პრაქტიკული, ესე ვორქშოპული სტილითაც წავა. GPI-სთან დაკავშირებით და GPI-ის აქტივობაზე ამ მიმართულებით მე დამრჩა კიდევ კითხვა და იმედი მაქვს, რომ სწორად მახსოვს ყველაფერი, მანამდე ვიდრე შოთა ანასთან გადავა ეს ყველაფერი, გუგა, ერთგვარი შესავალევით თუ შეიძლება ამ ღონისძიების შესახებ, რომ ასე ვთქვათ, უფრო დავაკონკრეტოთ ჩვენი კითხვებიც მათ შორის ბრძანა. პირველ რიგში მადლობა. მადლობა თქვენ. ისეთ საინტერესო წარდგენაა ხოლმე, მოკლედ, რომელიც მე უფრო მეც სტიმულს საუბარის კარგი გამოდის თქვენი ძალობით უკვე რესპონდენტები ჩვენი მადლობა თქვენ და თინას. ხო, ჩვენ მოკლედ რამოდენიმე წელია უკვე რაღაცა ბიზნეს ღონისძიებების კეთებით დავგავდით, ესე ვთქვათ, რაც ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ქვეყნისთვის, ასევე ბიზნესისთვის და ასე შემდეგ. წლევანდელი ღონისძიება ნოემბერში, რომელიც უნდა ჩატარდეს, თემატურად შევარჩიეთ, მოკლედ გაყიდვები ავირჩიეთ თემად, რადგან ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ბიზნესისთვის, ხო? თუ არ ყიდი, ბიზნესიც მონებრივია ვერ ფუნქციონირებს. შემდეგ დავიწყეთ რაღაც მოძიება სპიკერების და როგორც თინამ აღნიშნა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო როგორც საერთაშორისო გამოცდილების მქონე სპიკერების მოძიება, ასევე ქართული რეალობიდან ისეთი ადამიანების პოვნა, რომლებიც რაღაც განსაკუთრებული შექმნეს, უნიკალური შექმნეს და ეს უნიკალური მათი ქმნილება, ესე ვთქვათ, ცოცხალია და მოკლედ იზრდება და აგრძელებს მოკლედ არსებობას, ხო? ამიტომ მოკლედ ჩვენ ძიების პროცესში წავაწყდით Coca-Cola-ს ყოფილ აღმასრულებელ დირექტორს, Procter & Gamble-დან მოყავს ციფრული მარკეტინგიდან ადამიანი, რომლებიც საკუთარ გამოცდილებას გაუზიარებენ დამსწრეებს და ქართულ ნაწილში, როგორც უკვე აღნიშნეთ, GPI Holding-ია ჩვენი გვერდში მდგომი და მხარდამჭერი და რა თქმა უნდა, მადლობა უნდა უთხრა მეც. ბევრი მიმართულებით, რადგან პირველ რიგში ამ ღონისძიებას და ზოგადად უჭერენ ესეთ კარგ ამბებს მხარს და მეორე გაყიდვების ნაწილში GPI Holding-ი ძალიან აქტიურად მუშაობს, ზოგადად რომ ეს მიმართულება კი თავად ამ პროექტის ევოლუცია იყო, პრინციპში ჩვენ ასეთ მივდევდით ფეხდა-ფეხდა ძალიან საინტერესო განვითარება პოვა ამან. რამდენად შეიძლება რომ სქემა, რომელიც მათ შორის GPI-ს აქვს, საქართველოში ადაპტირებულია და მეორე წელს ბევრად მასშტაბური იყო, ვიდრე პირველ წელს საქართველოს მოიცვა და ასე შემდეგ, სხვა კომპანიებისთვის იყოს გამოსადეგი და ზოგადად გაყიდვების ნაწილზე როცა ვსაუბრობთ, რამდენად არის, როცა ვადარებთ საქართველოს რეალობას და საერთაშორისო გამოცდილებას, უკვე პროფილების მიხედვით, რამდენად შეიძლება რომ რაღაც გაიდლაინი არსებობდეს, რომელსაც გამიიღებთ. მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, თინა მახსენა წეგა, რომ ესე ერთ-ერთში გადმოტანა როგორც წესი არ ამართლებს ხოლმე, მნიშვნელოვანია, რომ შემდეგ ადაპტირება მოახდინოს ბიზნესმა საკუთარ კომპანიაში, ესე ვთქვათ, ხო? აქ იქნება როგორც GPI-ის მხრიდან რა თემაც იქნება წარმოდგენილი, ასევე სხვა სპიკერებისგან რა თემებზეც ვისაუბრებთ, მნიშვნელოვანი ნაწილები და კომპონენტები იქნება, რომლებიც შემდეგ უნდა მოკლედ მოდი ეს დავარქოთ, გადმოაქართულო, ხო? და მე ეს უნდა დანერგო შენს ორგანიზაციაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ეს ადამიანები ისეთ ტრენდებზე მოგვიყვებიან, რომლებიც მუშაობს და თან თავარი საკითხია, რომ ჩვენ არ მოგვიყვანია ხალხი ისეთი ბაზრებიდან, რომლებიც საქართველოსთან ძალიან დიდ აცდენაშია. ამიტომ ვფიქრობთ, რომ აი ამ ორ დღეში მიღებული ინფორმაცია ძალიან საინტერესო იქნება დამსწრეებისთვის. ინფორმაცია ითხოვე საქართველოზე თქვენგან თუ იყო საერთოდ ესეთი კომუნიკაცია თუ თავად არიან პრინციპში ინფორმაციის მომძიებლებიც. იცი რა, საბედნიეროდ მოკლედ ჩვენ სპიკერებს ვისთანაც გვაქვს ხოლმე კომუნიკაცია, ხშირ შემთხვევაში იციან საქართველოს შესახებ. ქართული ბაზარიც მათ შორის? ქართული ბაზარი არ იციან ესე დეტალურად, თუმცა ნუ ძირითადად აინტერესებთ ვინ იქნებიან დამსწრეები, რა ხდება ჩვენ რაღაც გარკვეულ კატეგორიის რა ინფორმაცია დაჭირდათ თქვენ? აი ეს არის ხოლმე ძირითადად რომ რა კატეგორიის მსმენელია, რა აუდიტორია ყავს, იმის შესაბამისად რა თემა უნდა ჩამოიტანონ და მე ერთად თანხმდებით ხოლმე რომელი თემა იქნება უფრო რელევანტური აუდიტორიიდან გამომდინარე, ეს იქნება რაღაცა მაღალი რგოლის მენეჯმენტი, ეს იქნება საშუალო რგოლის მენეჯმენტი, ესენი არიან გაყიდვები, მარკეტერები, HR-ები და ასე შემდეგ. ამას ექცევა ყურადღება. შემთხვევაში რა უპასუხეთ? ჩვენ შემთხვევაში რადგან თემა ეხება გაყიდვებს, ძირითადად წარმოდგენილი იქნებიან ადამიანები, ვინც გაყიდვებში მოღვაწეობენ, თუმცა ასევე სტატისტიკამ გვანახა, რომ ზოგადად ჩვენს ღონისძიებებში ძალიან აქტიურად იღებენ მონაწილეობას საშუალო ზომის ორგანიზაციების ტოპ მენეჯმენტის, რადგან ისინი უშუალოდ არიან ჩართული გაყიდვების პროცესში და მათთვის აი ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია და ეს უნდა იცოდნენ ამ ადამიანებმა იმისთვის, რომ განავითარონ საკუთარი კომპანია. სწორედ ეს ინფორმაცია გაუზიარეთ ამ ხალხს ჩვენს. ფორუმების მოწყობის გარდა ეს ჩემი ბოლო კითხვა თქვენთან არის თუ არა თქვენს
წლის კალენდარში ინტერესი კერძო კომპანიების მხრიდან მათთვის, მათი გუნდისთვის კერძოდ და არა ეს თქვა განშლილ მდგომარეობაში სპიკერების ჩამოყვანა ეს გახდა თუ არა ერთგვარი ტრენდი შესავალს ვაკეთებ ვიდრე GPI-ის ერთ-ერთ ტოპ მენეჯერს დაუბრუნდები რომელსაც იმშვენებს მე და კი ეს ნელ-ნელა წამოვიდა ეს გუგლა შეგიძლია თქვა კი წამოვიდა ნამდვილად ჩვენ გარდა იმისა რომ ვაორგანიზებთ ანუ ვაკეთებთ ამ ბიზნეს ფორუმებს პლუს ამ მიმართულებითაც აქტიურად მუშაობთ როგორც საერთაშორისო ბაზარზე რომ იქიდან კომპანიებისთვის ჩამოვიყვანოთ სპიკერები ასევე ლოკალურ ბაზარზე აქაც ვეხმარებით ორგანიზაციებს სპიკერების თუ ქართველ სპიკერებს და ტრენერებზია საუბარი მათ შერჩევაში მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა რომ ეხლა რამოდენიმე ხნის წინ იყო ეს საოცრად კარგი ღონისძიება GPI-ის მიერ ორგანიზებული GPI ნეტვორკი რომელიც ნუ აი ესე დაუვიწყარი იყო მოკლედ ცალსახად შემიძლია თქვა ამ შემთხვევაში ჩვენ თანამშრომლობდით და ჩვენი ბათუმის ღონისძიებიდან ყავდა ესეთი დანანჯაია ჰეტიარაჩი public speaking-ის მსოფლიო ჩემპიონი რომელიც კვლავ მეორეჯერ ჩამოვიდა საქართველოში და ამ ღონისძიებით მოკლედ საბოლოოდ ამ კაცზე ესეთი დიდი შტაბ-შტილებები მოახდინეთ და მოკლედ შრი-ლანკაში ცხოვრობს და იქიდან რაღაც კვირაში ერთხელ წერს სამადლობელ წერილებს და აღფრთოვანებულია ამ ყველაფერს. ასე რომ ეს ტრენდი დამკვიდრდა და ეხლაც გვაქვს მოლაპარაკებები სხვადასხვა ორგანიზაციებთან, რადგან მათ სურთ რომ საკუთარი კომპანიებისთვის ჩამოიყვანონ საერთაშორისო გამოცდილების სპიკერები. მაშინ თინას ვკითხოთ ამ ბოლო შეხვედრასთან დაკავშირებით, რას ეძღვნებოდა და აპირებთ თუ არა გააგრძელოთ უკვე ან ამ ფორუმიდან, ან იმ შეხვედრებიდან, რომელიც გაიმართა, თქვენ უკვე ახალი კადრები მოიძიოთ და თქვენთვის რა სიახლეების, ანუ რის მიღებას აგეგმოს GPI ამ ფორუმში? GPS-ის ღონისძიება იყო, ასე ვთქვათ, ბიზნეს თუ ბიზნეს ჩვენი კორპორაციული კლიენტებისთვის, ის ასე ჩვენ ყოველწელს მართავთ ხოლმე და აქაც ქართველი და უცხოელი სპიკერები ყავს ხოლმე და წელს ეს სწორედ გუგას საშუალებით შევძელით რომ ეს სახელოვანი ადამიანი მართლა ძალიან საინტერესო, დაუვიწყარი პერფორმანსი ჰქონდა. ასე ვთქვათ, საჯარო გამოსვლების ტექნიკას ასწავლის ეს კაცი და თვითონაც არის ძალიან კარგი სპიკერი. და აი ესეც სახალხო თქმელი გამო. ხო, სახალხო. ქართულად რო გადაიღო. კი, ეს ერთგვარი როგორ გითხრათ, რაღაც ახალი ინდუსტრია, როგორც შეგიძლია რაღაც კონცერტზე წახვიდე და ისიამოვნო, ისევე შეგიძლია ესეთი სპიკერების მოსმენით არა მარტო გამოცდილება მიიღო პრაქტიკული და ამ შემდეგ, არამედ რაღაც აი ესეთი ესთეტიური განცდაც იყო ეხა როდესაც დანანჯაიაზე საუბრობთ, ყველა რა თქმა უნდა კმაყოფილი იყო და საქართველოში ძალიან პოპულარული ხდება უკვე. ისევ და ისევ გამეორდები ეს გამოცდილების, გაზიარების პრინციპი, რომელიც არ არის აუცილებელი ხა დანანჯაია იყო, ჩვენ შეგიძლია შენი გამოცდილება გაუზიარო იმ ხალხს, ვინც შენ სფეროში მოღვაწეობს, ან იმ ადამიანებს, ვინც უბრალოდ აინტერესებს შენ რას ლაპარაკობ და სწორედ აი ეს ასე ვთქვათ ბიზნესი, რომელიც იქნება კონფერენციები თუ ფორუმები თუ ასე შემდეგ, ამ ადამიანების წარმოჩენას და აღმოჩენას უწყობს ხელს. აი ხა ბევრს საუბრობდით, რომ არსებობს სხვადასხვა მოდელები მსოფლიოში, რომელიც რაღაც მუშა მოდელები, რაღაც პრინციპები, რომელიც აუცილებლად მუშაობს, როგორც სხვაგან ისევე აქ უბრალოდ აქ უნდა ადაპტირება და რაღაც სხვანაირად მიწოდება. ხო არ გამოარჩევდით ერთ-ორ რაღაცას, რაზეა საუბარი, რომ მაყურებელი უკეთ მიხვდეს, ეს ჩემთვისაც საინტერესოა რა ეს კონტრასტი საინტერესოა რა თავისებურებებით განსხვავდება. აი გაგვიყვეთ ძალიან მარტივ მაგალითს. ჩვენ საერთოდ საიდან დავიწყეთ კორპორაციული ასე ვთქვათ კულტურა საქართველოს შემოვიდა სულ ახლახან ხო საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 90-იან წლებში ჩვენ მოვდივართ ჩვენი თაობა ყოველ შემთხვევაში ანუ საბჭოთა გამოცდილება და არანაირი გამოცდილება კერძო კომპანიების მართვის 90-იანებიდან დაიწყო და ის რაც ჩვენ ვიცოდით ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას რომ იქიდან 80% გადასაგდები იყო და რა უნდა აგვეღო ავიღეთ დასავლური გამოცდილება ხო კომპანიების მართვის და ერთი მაგალითი შემიძლია გითხრათ მაგალითად სერვის პლუსი ხო იცით ეს რა არის მომსახურების სტანდარტი მომსახურების კომპანიებისთვის და ეს ძალიან გაწერილი ამერიკაში თუ სადაც იყენებენ სადაც აი ყველაფერი დასტანდარტებული ხო
და ძალიან ხშირად და ძალიან ბევრი აღნიშნავს, რომ ესეთი ხელოვნური ღიმილი და არაფრის თქმელი თვალები, მოკლედ, კარგი არ არის. შეიძლება რომ ზდილობიანად ელაპარაკებ და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს რაღაცა სტერილურად გადმოვიდა თითქოს ჩვენ კულტურაში. მე ყოველ შემთხვევაში ესე ვუყურებ. და ბევრი ესეთი მოდელის, ასე ვთქვათ, გადმოტანა მოგვიწია ჩვენ, ისე რომ არ შევეხეთ საერთოდ ჩვენ კულტურას. მაშინ, როდესაც აი რა ვიყოთ მაგალითად იაპონური კორპორაციული კულტურა. იქ სხვანაირად მოხდა. კაცრის სუბორდინაცია და მთელი ამბები. ხო, ანუ ეს დასავლური ცოდნა და გამოცდილება, რა თქმა უნდა, მათ აიღეს, მაგრამ შექმნეს თავიანთი კულტურაზე დაფუძნებული, სრულიად განსხვავებული ის, რაც მუშაობს. ძალიან მაგრა და რამაც ამ ეკონომიკის, ასე ვთქვათ, აყვავება შეუწყო. სხვა ფაქტორებიც იყო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ჩემი ეს არის ამ ხალხმა მოახერხა რომ შეესწავლო ჩვენ საერთოდ არ ვსწავლობთ თუ გსმენიათ აი ბოლო დროს რამე სამეცნიერო ნაშრომი რომელიც სწავლობს როგორ მუშაობს ქართული კომპანიები ორგანიზაციები როგორ ვიყენებთ ჩვენი მართვის სისტემებს ადგილობრივ სიტუაციებში ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ზოგადად ტექნიკურ ჰუმანიტარულ დარგში რამდენად ცოტა კვლევა იწერება მაგაზე ხშირად საუბრობ ხო ეგ არის მაგრამ ამ საინტერესოა ახლა რო აღწერეთ აი იაპონელებმა როგორ თავისი აუთენტურ რაღაცასთან შეაჯერეს რაღაც დასავლური კულტურა და მიიღეს სრულიად ახლებური თავიანთ თავზე ადაპტირებული მოდელი საქართველოს თან მიმართებაში როგორ შეგვიძლია ეს დავახასიათოთ რა არის ჩვენი იდიოსინკრატული მარცვალე რომელთაც უნდა გავამდიდროთ ის მოდელი რომელსაც ვიღებთ და მივიღოთ რაღაც ახალი რა იქნება ბუნებრივი ჩვენი მხრიდან ნაცვლად ლიტონი ღიმილისა ძალიან ბევრი რამის თქმა შეიძლება გააჩნია რა თქმა უნდა რა ორგანიზაციაზე ლაპარაკენ რა მოდელზე საერთოდ ლაპარაკობთ მაგრამ ჩემი აზრით დასავლურ კულტურასთან შედარებით ჩვენი ორგანული ასე თქვათ კულტურა არის უფრო მეტი მოთხოვნილება ურთიერთობებზე. მე ესე მგონია. რაღაც უფრო მეტი აუთენტურობა ამ ურთიერთობებში, იმიტომ რომ დასავლურ კორპორაციულ კულტურაში ჩვენ რას ვუყურებთ? ვუყურებთ იმას, რომ რაღაცა პროფესიონალიზმი, რაღაც საწოლწოდ ცივი უნდა იყოს, სტერილური უნდა იყოს და დაცვილი უნდა იყოს რაღაც ადამიანური გზნობებისგან. ვითომ ამას მიუტვიან. იქ შეიძლება ეს მუშაოს, მაგრამ და ხო ყველა ვიცით კარგად, რომ საქართველოში ეს არ იმუშავებს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მეორე უკიდურესობაში უნდა გადავიჭრათ. ანუ აი ამ ბალანსის ნახვა და აი ამ როგორ თქვა მიგნება იმისა რამ შეიძლება ამოქოქოს და დაქოქოს საქართველოში ეკონომიკა. აი სწორედ ეს ამ ღონისძიებებზე როგორ გითხრათ აი ცოცხლად რო უსმენ ადამიანს რომელმაც ძალიან მაგარი რაღაც შექმნა სოფლიო დონის და სოფლიო მასშტაბით რაღაცა გეხსნება თითქოს გონება და ეს ღონისძიებები არის სწორედ იმისთვის რომ ამ ადამიანებს შეხვდე გაესაუბრო ურთიერთობა დაამყარო და შენთვისაც წამოიღო ის რაც მე შენთვის იქნება ძალიან დიდი წარმატების მომტანი. ასე რომ არა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც გაყიდვებშია პრინციპში ჩართული, არამედ მე ვიტყოდი ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ორგანიზაციების მართვაშია ჩართული, ესეთი ღონისძიებები იქნება საინტერესო. გუგა, მაგრამ დასასრულისკენ რა შეგიძლია, რით შეგიძლია მიმართო მომავალ დამსწრეებს, რას ამოიღებენ ისინი მთავარს მოწვეული უცხოელი სპიკერებისგან თუ ადგილობრივი გამსხიარებლებისგან. თავარი ამოცანა ჩვენი ღონისძიების თავიდანვე იყო, რომ ეს უნდა ყოფილიყო ძალიან პრაქტიკული. ოკეი. და აი ამით შევარჩიეთ, ესე ვთქვათ, სპიკერებიც, არა, სპიკერები და მოკლედ ჩვენ გვჯერა იმის, რომ ამ ორი დღის შემდეგ ეს ადამიანები ძალიან ბევრ პრაქტიკულ ცოდნას და მაგალითებს წამოიღებენ იმისთვის, რომ შემდეგ მათ კომპანიებში მოახდინონ ადაპტაცია. და სწორედ ეს უნდა იყოს და იქნება ჩვენი ღონისძიების რაღაც ესეთი განმასხვავებელი თვისება სხვა ღონისძიებებისგან თუნდაც არ გვინდოდა რომ ყოფილიყო რაღაც უბრალოდ თეორიულად რაღაცებზე საუბარი და ყველა სპიკერთან პრინციპში წინასწარ შევთანხმდით რომ უნდა ყოფილიყო ძალიან პრაქტიკული. ამიტომ 8 სპიკერი ყავს პლუს გვექნება ძალიან საინტერესო პანელური დისკუსია, სადაც ასევე ქართული კომპანიები იღებენ მონაწილეობას
და საბოლოო ჯამში გამოდის, რომ 9 რაღაცა მოკლედ მიმართულება გვექნება, საიდანაც სხვადასხვა მიმართულებებით სხვადასხვა რაღაც ელემენტებს დაიჭერენ ეს ადამიანები და 2 დღის შემდეგ იქნება ესეთი განცდა. მე ესე მგონია, რომ გაყიდვების შესახებ მოკლედ ბევრი ახალი რაღაც გავიქ. და ერთ რაღაცას დავამატებ თუ შეიძლება, რადგან ხშირ შემთხვევაში ადამიანებს ჩვენი წინა ღონისძიება იყო ბათუმში. და მოკლედ ეხლაც ჩნდება ხოლმე განცდა, რომ ისევ ბათუმშია და არ არის ეს ისევ ბათუმში და ვიტყვი შეიძლება, რომ თბილისში ტარდება. აქ ვარ მეგობრებო, თბილისში ვარ, სატარდება გუგაბარემ. Hotels and Preference Walling Tbilisi. Wallingis პარტნიორი, ხო, რომლებიც ძალიან ბიზნეს მიმართულებებს ხარს უჭერენ და მოკლედ ჩვენც მეორეჯერ წავედით Wallingში და ალბათ კიდევ მომავალშიც. და ალბათ ისიც თქვა დასწრება ვისაც უნდა როგორ ხდება ეს. ხო, ვისაც დასწრება უნდა იჩქარონ. მოიდიოს ინფორმაცია. შესაძლებელი აქვს ბილეთები. ხო, IBF.G ესეთი ვებგვერდი გვაქვს, იქ უნდა შეიძინონ ბილეთები. მე რამდენადაც მახსოვს, დაგვრჩა დაახლოებით 30 ბილეთი, დაგვრჩა სულ 9 დღე ღონისძიებამდე, ასე რომ კომპანიებს ურჩევ რომ დროულად შეიძინონ და დაეხმარონ თავს და კომპანიებს რომ გაზარდონ შედეგები. IBF-ის მართველი პარტნიორი საუბრობდა გუგა გობახიძე, ჩვენთან ერთად იყო GPI Holding-ის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსი თინა სტამბოლიშვილი, ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა, წარმატებებს გისურვებთ. გუგას განსაკუთრებით ჭირდება ახლა წარმატება, GPI ლიდერია კლავ, საზღვაო ბაზრის, მაგრამ წარმატებებს უსურვებთ ჩვენს პარტნიორებს, კიდევ და კიდევ უფრო მეტად მოძლიერდნენ ამ საკმაოდ მზარდ ბაზარზე, რასაც მე ვუყურებ. ჩვენ კი გავალთ ახლა რეკლამაზე, სულ მალე დაგიბრუნდებით Expo Georgia's საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი გვეწევა სტუდიაში. ძალიან მაგარი ფორუმი იმართება ხვალ Expo Georgiaში, Tbilisi Health Forum 2017, რომელიც ხვალდაზე გაიმართება, ზუსტად ამაზე გვექნება თინა ლაღიძესთან საუბარი. დროებით. Merci. ხვალდაზე Expo Georgia მორიგი საერთაშორისო ფორუმის მასპინძელია საგამოფენო სივრცეში. ამჯერად განსაკუთრებით საინტერესო ინფორმაციები თავს სამედიცინო სფეროთი დაინტერესებულთათვის და დასაქმებულთათვის მოიყვის. სამედიცინო ტექნოლოგიები და აპარატურა, ესთეტიკური მედიცინა, სტომატოლოგია და სტომატოლოგიური აპარატურა, ეს ყველაფერი Tbilisi Health Forum 2017-ზე და თან ყველაფერი არ არის. რა მზადდება ხვალისთვის Expo Georgia-ში? თინა ლაღიძე საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი მენეჯერი გვეტყვის უფრო მეც ამის შესახებ. თინა დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხარდიდან საქმიანი გოგიზიარე კიდევ ანონსი დღეს დილით უკვე, მაგრამ ხვალ 26-ში დიდი ამბავია 11 საათზე მე-11 პავილიონში იხსნება თბილისის სამედიცინო ფორუმი 2017. წელს ეს არის განახლებული ფორმატი, რადგან სამ ძველ საერთაშორისო ძალიან წარმატებულ გამოფენას უყრის თავს და ერთ სივრცეში იქნება სამი მიმართულება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის სამედიცინო აღჭურვილობა, დანადგარები, სამედიცინო ტექნოლოგიები, აგრეთვე სტომატოლოგია, სტომატოლოგიური აღჭურვილობა და აპარატურა და ესთეტური მედიცინა. და ეს ყველაფერი ცალ-ცალკე ღონისძიებები იყო წინა წლებში. დიახ, ცალ-ცალკე დამოუკიდებელი სამი საერთაშორისო დიდი გამოფენა იყო, რომელსაც ცალ-ცალკე ყავდა თავისი აუდიტორია, მაგრამ წელს გადავწყვიტეთ, რომ Expo Georgia-ს ძალიან კომფორტულ საგამოფენო სივრცეში მონაწილეები გამختარიყვნენ აგრეთვე დამთვალიერებლებიც. და მათ ექნებათ საშუალება, რომ ნახონ ყველაფერი პრაქტიკულად უკვე. რა თქმა უნდა. აი ამაზე ცოტა უფრო დეტალურად ადამიანი, რომელიც დაინტერესებული იქნება ამითი, მოდის რამდენი დღის განმავლობაში და რისი ნახვის, მოსმენის და გაზიარების საშუალება ექნება. დიახ, 26-ში იწყება და 28 ოქტომბრის ჩათვლით 3 დღის განმავლობაში. 3 დღის განმავლობაში იქნება გამოფენა. გამოფენა დატვირთულია ღონისძიებებით. არის შედგენილი ცხრილი 26, 27, 28, 27-ში ტარდება მესამე პავილიონში აგრეთვე საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაცია ატარებს დენტალ თბილისობას, სადაც 10 საათიდან 7 საათამდე დაგეგმილი აქვთ ძალიან ბევრი ღონისძიება და რასაც თქვენ ბრძანებთ, ისინი როგორც დარგის პროფესიონალებს უყვებიან სიახლეებს ამ სფეროში, მოწვეული ყავთ საერთაშორისო დონის სპიკერები, იტალიიდან, ლიბანიდან, საქართველოს წარმომადგენლებიც და თუ კი რაიმე არის ახალი როგორც ტენდენციები, აღჭურვილობა, თუნდაც აი მაგალითად დანადგარზე, როდესაც გამოდის რაღაც კერამიკული
მბრუნავი ბურთულა, იმას აცნობენ, ატარებენ ტრეინინგებს, სემინარებს და იმედი ისე არის ზავენ. Tbilisi ექიმები რო ყველანი იყვნენ ექსპოში და ექიმის ძიება დაჭირდეთ, ვისაც დაჭირდება. ექსპოს ჩვენ ვიცით რომ ძირითადად ძალიან ბევრი ქვეყნიდან არის ხოლმე წარმომადგენლობა შეკრებილი. წელს როგორი არის ვითარება? რეგიონს გავცდით, როგორც მივხვდით დასახელებულია. გავცდით, თავიდანვე ეს იყო საერთაშორისო გამოფენების ცენტრი და წელსაც 12 ქვეყანა არის 60 კომპანიით წარმოდგენილი. ქვეყნები შემიძლია ჩამოთვალო, ეს არის ბელორუსია, კანადა, ესტონეთი, უნგრეთი, ინდოეთი, ირანი, პოლონეთი, რუსეთი, თურქეთი, უკრაინა, ამერიკის შეერთებული შტატები და საქართველოც, რა თქმა უნდა, ცლად არის წარმოდგენილი. სპიკერებს შორის თუ არიან ქართველები, რომლებიც რა თქმა უნდა, არიან ქართველები 27-ში, აგრეთვე ღია საგამოფენო საპრეზენტაციო სივრცეში. ბატონი გიორგი ჩახუნაშვილი აწყობს თავისი ახალი პროექტის პრეზენტაციას, რაც მოიცავს ახალგაზრდებთან მუშაობის პრიორიტეტს. მას მოწვეული ყავს 14 მომხსენებელი, ეს სამედიცინო სხვადასხვა სფეროს მოიცავს და მთლიანად ახალგაზრდების ჩართულობაზეა ეს პროექტი მომართული. აგრეთვე უნდა ითქვას, რომ ყველა კომპანია, რომელიც წარმოადგენს ახალ დანადგარებს და აღჭურვილობას, ეს არის დაწყებული რეანიმაციის დანადგარებიდან დამთავრებული სტომატოლოგიური აპარატებით, ყველას აქვს ძალიან კომფორტული გარემო იმისთვის, რომ თავისი აპარატურა თუ პროდუქცია წარმოადგინონ, ყველას აქვს დრო, რომ მაქსიმალურად ხარისხიან დამთვალიერებელს წარუდგინოს როგორც აპარატურა, მოუყვეს სიახლეები, ტექნოლოგიები და ტენდენციები. დაწყებული ფასებიდან დამთავრებული ინსტალირებით, ანუ ადამიანები, ვინც დამსახურებულად ძალიან დაინტერესებულნი არიან სამედიცინო ბიზნესის წარმოებით, საქართველოში მათ აქვს პრაქტიკულად უნიკალური საშუალება ყველა მიმართულებას და შედარებით განახლებულ ტექნოლოგიებს ეზიარონ. რა თქმა უნდა, მეცაც ვიტყვი, შედარებით ახალს კი არა, უახლეს. დიახ. ყოველწუთია მე ჩვენ ვერ მიყვებით ხოლმე ისე იცვლება ეს ტექნოლოგიები და ამიტომ მაინც დავიტოვე და აგერ შემოვსეთ კიდეც თქვენი აგრეთვე კიდევ ძალიან ფართოდ არის წარმოდგენილი ესთეტური მედიცინის სფერო, რაც ძალიან საინტერესო და იქაც უმალ ხდება ცვლილებები. ყოველ წელს ისეთ დანადგარებს გვთავაზობენ, რომ აი მაგალითად ეხა არის ახალი აპარატი იტალიური პლაზმაჟი, რომელსაც ოქსიდენტ LTD წარმოადგენს და მაგალითად რაღაცა ქართული კომპანია, დიახ, იტალიური და დანიური დანადგარები აქვთ და მაგალითად ძალიან ბევრ ისეთ ესთეტურ ოპერაციას ესთეტიკურ მედიცინაში შეგიძლია ახლა უკვე პროცედურებით დაეხმარო და არ დაგჭირდება ოპერაციის. რა თქმა უნდა. სიურპრიზები ბევრი იქნება ექსპოში, ხვალ აუცილებლად იქნება შესაძლებელი, რომ კიდევ უფრო მეტი მოვისმინოთ ამ ყველაფრის შესახებ. მოსაწვევები. აი ჩვენ მივიღეთ მოსაწვევები. გაიძულეთ. მარტო ეს მოსაწვევი თუ მიმიყვანდა 5 მეტრის რადიუსში სტომატოლოგთან. არ არის ეს მარტო. და ეხა ისე უნდა გავიღიმო, რომ კბილები არ გამომი. ფარმაკოლოგია, სამედიცინო ტექნოლოგია და აღჭურვილობა, ლაბორატორია და დიაგნოსტიკა, საავადმყოფოები, სამედიცინო დაწესებულებები, პუბლიკაცია და მომსახურება. და არც სტუდენტებისთვის იქნება განსაკუთრებით საინტერესო. დაამატე ის, რაზეც თინა ლაღიძე საუბრობდა კიდევ აქ. არ ვიცი, რა მიზეზი რჩება, რომ დაინტერესებული პირები არ მოვიდნენ. კიდევ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია ექნება, ვიცით, რომ ჯანმრთელობა და ჯანდაცვა და სილამაზე იწყება ბავშვობიდან და ძალიან საინტერესოა ესეთი საბავშვო სპა ცენტრი ჭუპა წარმოადგენს. ჭუპა ძალიან ესეთი საყვარელი სახელწოდება, მაგრამ ძალიან სერიოზული ის არის სპა ცენტრი არის ბავშვებისთვის. სამწუხაროდ სკოლამდელი ბავშვების ასაკისთვის ძალიან ცოტა არის, სადაც შეგიძლია ბავშვი წაიყვანო გინდა გონებრივი განვითარებისთვის და გინდა ფიზიკურისთვის. ეს არის ჩვილი ბავშვებისთვისაც არის გაკეთებული აუზი, სადაც არის ჰიდრომასაჟი, სპეციალური ესეთი გამაჯანსაღებელი ვარჯიშები და მთელი ცენტრი არის პატარა ბავშვებისთვის, როგორც ჩვილებისთვის, ასევე ხუთწლამდე ბავშვებისთვის. ყველაფერი თუ მოვყავით ჩვენ, თქვენ ეს სახი დღე მე ვიცი, რომ ისე სახში დაждებით და ამიტომ ვისაც გაინტერესებთ ეს ბიზნესი და ვისაც გინდათ რომ მართლა უახლეს ტექნოლოგიებს ეზიაროთ, არც მეტი არც ნაკლები. ხვალიდან 28
ოქტომბრის ჩათვლით 3 დღის განმავლობაში გაქვთ უნიკალური საშუალება ეწვიეთ ექსპო ჯორჯიას მესამე პავილიონს მე-11 პავილიონს მებატავით მესამეში არის პარალელური ღონისძიებები სტომატოლოგთა ასოციაციის და სტომატოლოგია ჩამჩა მადლობა თინალაღიძეს ექსპო ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს ამ პრეზენტაციისთვის და ძალიან საინტერესო წარდგენისთვის ჩვენ სულ ძალიან მოკლე რეკლამაზე გავალთ ესიც იმ მიზეზით რომ ნინო ზამბახიძე მოემზადოს თავის სტუმართან სასაუბროდ, რატომ არ მიგვის რომ იგი ვეღარ ეტევა ქართულ ნარატივში, თუმცა ნარატივი ნამდვილად ქართული იქნება, მაგრამ მისი სტუმარი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანია, ევროკავშირის წარმომადგენელი საქართველოში იანუშ ჰერმანი. სულ მალე სპეციალურ ვანთოვანზე ნინო ზამბახიძესთან. სულ მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. საქმიანი დილის მიწურულს 4 შაბათის ეთერში განსაკუთრებული ფინალის მომლოდინებს იმეც ვერ უცრუებთ. ნინო ზამბახიძე გვერდება, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი სტუმარი, დღეს საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი იანუშ ჰერმანია. ნინო, დილა მშვიდობის წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს ევროპული დილა გვაქვს და იქიდან გამომდინარე, რომ ევროკავშირისგან არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის მხარდაჭერილი, გადაწყვეტეთ, რომ პირდაპირ ელჩი მოგვეწვია სტუმრად ჩვენთან და მას ესაუბრა სწორედ იმ სიკეთეებზე, რომელსაც საქართველოს ევროკავშირისგან ღებულობს. Your Excellency, Mr. Ambassador, first of all, I would like to გამარჯობა, პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ჩემს გადაცემაში. დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან დიდ მხარდაჭერას ვიღებთ ევროკავშირისაგან, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის სფეროში. მე მინდა განვიხილო ახალი პროექტები საკვებისა და სოფლის მეურნეობის მხარდამჭერი ინიციატივა, რომელშიც ჩართულია როგორც საქართველოს, ასევე ევროკავშირის მხარეები და რა არის ამ პროექტის მიზანი. თავარი მიზანი ამ პროექტისა არის ის, რომ მხარი დაუჭიროს ბიზნესს, მხარი დაუჭიროს ორგანიზაციებს. და თქვენ შეიძლება დასვათ შეკითხვა, რატომ კონკრეტულად ამ ორგანიზაციებს, რომელიც ჩამოთვლილია ხელშეკრულებაში, ზუსტად ეს იყო ჩემი შემდეგი შეკითხვა. ძალიან ცალსახაა ის, რაც გვჭირდება დღესდღეობით, განვითარების კუთხით. ის, რაც გვაქვს ამჟამად, არის ერთგვარი ხელშესახები, შანსი საქართველოსთვის, რომ განვითარდეს, შეუერთდეს ევროკავშირის ბაზარს, მაგრამ იმისთვის, რომ ამ ყველაფერს მიაღწიოს, რათა სოფლის მეურნეობის სფეროს ექსპორტიორებმა თავიანთ მიზანს მიაღწიონ, მათ უნდა გამოიმუშავონ სპეციფიკური უნარები, მათ უნდა გაიგონ, როგორ მუშაობს ევროკავშირის ბაზარი, მათ ასევე უნდა ჰქონდეთ ექსპერტიზა იმის შესახებ, იმ სფეროს შესახებ, რომელშიც მოღვაწეობენ ევროკავშირის ბაზარ
საზღვარზე უნდა ფლობდნენ გაცილებით უფრო მეტ ინფორმაციას, ვიდრე ამჟამად ფლობენ. შესაბამისად, ამ პროექტისაგან ჩვენ ველოდებით, რომ ქართველი სოფლის მეურნეობის ექსპორტიორები იქნებიან უფრო უკეთესად აღჭურვილნი და განვითარებულნი. დიახ, ეს შესანიშნავი შანსია ქართველი ფერმერებისთვის. მაგრამ ჩვენ ასევე ვიმედოვნებით, რომ ეს ძალიან მოკლე დროში მოიტანდა კარგ შედეგებს. შემდეგ შეკითხვა დაკავშირებულია იმასთან, რომ ყოველთვის როცა გვესმის ერთგვარი კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ მთავრობა ხარს არ უჭერს შესაბამისად ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების კამპანიას და ფერმერებმა არიციან ამ შეთანხმების სტანდარტები, არიციან როგორ უნდა დააკმაყოფილონ ეს სტანდარტები. ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირი ძალიან დიდ ძალისხმევას დებს იმაში, რომ გაავრცელოს ეს ინფორმაცია ფერმერებს შორის, ეს მაინც დეფიციტური ინფორმაციაა. გვაქვს ძალიან ბევრი მხარდამჭერი პროექტები, მაგრამ კონკრეტულად როგორ აპირებთ გაავრცელოთ ეს ინფორმაცია და რა სარგებელს მიიღებენ ქართველი ექსპორტიორები, ქართველი ფერმერები ამ ყველაფრისგან. ძალიან საინტერესო საკითხია. საქართველოს მთავრობა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხში, ისევე როგორც ევროკავშირის მხარე. მე მესმის, რომ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება საკმაოდ რთულ პროცესთან არის დაკავშირებული. შესაბამისად, ჩვენ უნდა ჩავდოთ დამატებითი ძალისხმევა იმაში, რომ მივაწევდოთ ინფორმაცია ქართველ ფერმერებს. ჩვენ მუშაობთ ახალ სოფლის მეურნეობის პროექტზე, რომელიც არის საკმაოდ მრავლისმომცველი და ასევე ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებას. ის შესაძლებლობები, რომელსაც DCFTA აძლევს ადამიანებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ასევე მნიშვნელოვანია აღვნიშნო, რომ ევროკავშირი მუშაობს ინფორმაციული ცენტრების შექმნაზე, რომელიც ფლობს ინფორმაციას DCFTA-ის დეტალების შესახებ და ეს საინფორმაციო ცენტრები იხსნება სხვადასხვა ქალაქებში, ქუთაისში, თბილისში, ასე შემდეგ. აჭარაში, გურიაშიც და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის რასაც ევროკავშირი აკეთებს და მისი დელეგაცია აკეთებს საქართველოში მთავრობასთან ერთად არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ეტაპობრივად ვავრცელებთ ამ ცოდნას. მე ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება არის უზარმაზარი შესაძლებლობა საქართველოს სოფლის მეურნეობის სფეროს ექსპორტიორებისათვის. შესაბამისად, ეს შეცვლის ამომავლოდ სიტუაციას და მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, დღეს საქართველოში მაინც უამრავი ადამიანი არსებობს, რომელიც არ ფლობს ინფორმაციას ამ შესაძლებლობების შესახებ და ჩემი აზრით რაც უფრო მეტ ადამიანს ეცოდინება ამ შესაძლებლობების შესახებ, მით უკეთესია. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს შესაბამისი პროექტები, შესაბამისი ფინანსები და ახლა უკვე ჩვენ უნდა გადავდგეთ შემდეგი ნაბიჯი, ჩვენ უნდა დავაინტერესოთ უფრო მეტი ადამიანი ამ შესაძლებლობებთან დაკავშირებით და მე მინდა ყველა ადამიანს ვთხოვო, რომ დაგვეხმაროს ამ პროცესში, რადგან ჩვენთვის სოფლის მეურნეობის მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი სფერო და სოფლის მეურნეობის სფერო არის ის სფერო, რომელსაც ევროკავშირი ყველაზე მეტად უჭერს, რომლის განვითარებასაც ევროკავშირი ყველაზე მეტად უჭერს მხარს და დაახლოებით 9 მილიარდი დოლარის რესურსები არის ჩადებული ამ სფეროში, ამ სფეროს განვითარებაში. შესაბამისად, მე მსურს ვიმუშაოთ ერთად იმისათვის, რათა განვავითაროთ შესაძლებლობები. თქვენ აღნიშნეთ, რომ ყველა უნდა იყოს ჩართული ამ სამუშაო პროცესში, მაგრამ ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას, ეს ეხება ქართულ მომხმარებლებსაც, რომლებიც აწარმოებენ კარგი ხარისხის პროდუქტს საქართველოში. ზოგიერთი ადამიანი იყენებდა ამ ხელშეკრულებას იმისათვის, რათა დაეწესებინა რეგულაციები, მაგრამ ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ ევროკავშირს, ეს გვეხება ჩვენც ქართულ მომხმარებლებსაც. I think that what we are doing ვაკეთებთ
ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების კონტექსტში არის ევროკავშირისა და საქართველოს თანამშრომლობის მნიშვნელოვანი ნაწილი და ჩემი აზრით საქართველოს უნდა განიცადოს განვითარების გარკვეული გაიაროს განვითარების გარკვეული ეტაპები იმისათვის რათა დააკმაყოფილოს ევროკავშირის სტანდარტები უნდა განავითაროს თავისი ხარისხი და სოფლის მეურნეობის პროდუქტების წარმოება უნდა აკმაყოფილებდეს უმაღლეს სტანდარტებს. მეორე საკითხი დაკავშირებულია იმასთან, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ექსპორტზე ევროკავშირის ბაზარში ხარისხის ზრდა გეხმარება იმაში, რომ ექსპორტირება პროდუქტი ექსპორტირებით გაიტანო სხვა ბაზრებზეც, არა მხოლოდ ევროკავშირის ბაზარზე. შესაბამისად, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტირებასთან დაკავშირებული. ეს არის გლობალურ მასშტაბებთან დაკავშირებული გასაგებია. და უკანასკნელი შეკითხვა, რომელიც უნდა დაგიცვათ, დაკავშირებულია იმასთან, რაც თქვენ ცოტა ხნის წინ აღნიშნეთ, რომ დაახლოებით 9 მილიარდი დოლარი არის ინვესტირებული ევროკავშირის მხრიდან საქართველოში სოფლის მეურნეობის სფეროს განვითარების კუთხით. და უახლოეს მომავალში გეგმავთ თუ არა რაიმე ახალ პროექტებს განათლების სფეროში ან ნებისმიერ სხვა სფეროში, რათა ვთქვათ მხარი დაუჭიროთ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების განვითარებას. 9 მილიარდი არის გრანტი და ეს არ არის ინვესტირება. გასაგებია, მაგრამ ზოგადად მთლიანი ევროკავშირის მხარდაჭერა ყველა სფეროში არის გაცილებით დიდი. საზოგადო ადმინისტრაციების განვითარების სფეროში მცირე და საშუალო საწარმოების განვითარების კუთხით ძალიან დიდია ეს მოცულობა ამ მხარდაჭერისა და აღემატება ბევრად 9 მილიარდს. რა თქმა უნდა, ევროკავშირი გააგრძელებს თავის მხარდაჭერას და კონკრეტულად საგანმანათლებლო სფეროში გააგრძელებს ურთიერთობას და თანამშრომლობას საქართველოსთან და რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული პრიორიტეტები, რომელსაც განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევთ და ეს პრიორიტეტები შეეხება საქართველოს ბიზნეს სექტორის განვითარებას. სამუშაო ძალების განვითარებას და სტომას იმ ინფორმაციისადმი, რომელიც უზრუნველყოფს ქართველი ფერმერების წარმატებულობას ევროკავშირის ბაზარზე. ის საბოლოო ჯამში იმის თქმა მინდა, რომ ეს არის ძალიან დიდი მცდელობა, ერთიანი მცდელობა და დამყარებულია ურთიერთთანამშრომლობაზე. და ძალიან მიხარია იმის დანახვა, რომ ზოგიერთ სფეროში უკვე შესაძლებელია კონკრეტული ხელშესახების ცვლილებების ნახვა, რა თქმა უნდა, დადებითი ცვლილებების ნახვა. და ბევრი და მე ჩემს თავზე, ჩემი თვალით ხედავ, ჩემს თავზე ვგრძნობ ამ პოზიტიურ შედეგებს, რა თქმა უნდა, ამას დასჭირდება დრო. ეს ვერ მოხდება ერთდროულად. დღეს რაც ვერ შეიცვლება ის სიტუაცია, რომელიც დღეს სხვანაირადაა ერთ დღეში, მაგრამ ეს არის გამგრძობითი პროცესი და ჩემი აზრით ეს არის ძალიან ნაყოფიერი როგორც ქართველებისათვის, ასევე ევროკავშირისათვის და დაეხმარება საქართველოს ჯანსაღი დემოკრატიისა და ეკონომიკის განვითარებისათვის. მადლობთ ამ გულახდელი ინტერვიუსათვის და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობა განვითარდება და ჩვენ დავიწყებთ განვითარებას ძალიან მოკლე დროში, რადგან ევროკავშირის მხარდაჭერა ფინანსირების განათლების სფეროში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის უზარმაზარი ნაბიჯი გადადგმული წინ. შესაბამისად, დიდი მადლობა იმისათვის, რათა გვეწვიეთ დღეს. ძალიან საინტერესო იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ელჩმა ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვეწოდა თუ რას და როგორ გეგმავს ევროკავშირი, რომ დაეხმაროს საქართველოს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სოფლის მეურნეობის განვითარება სწორედ ძლიერ, ესე ვთქვათ, ფერმერულ და მცირე და საშუალო მეურნეობებში არის და შესაბამისად ის მხარდაჭერა, რომელიც ევროკავშირისგან გვაქვს, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ
ძალიან მალე ბევრი ქართველი ფერმერი ვნახოთ ევროპულ ბაზარზე. მადლობა ნინოს საინტერესო სტუმრის მასპინძლობისთვის, ძალიან საინტერესო რუბრიკისათვის და მადლობა რა თქმა უნდა ევროკავშირის ელთ საქართველოში იმისთვის რომ ასეთი საინტერესო პასუხები მოვისმინეთ. საქმიანი დილა ასე საინტერესო სრულდება. შემდეგ ოთხშაბათს რა თქმა უნდა დავალდებით ნინო ზამბახიძეს არანაკლებ საინტერესო რუბრიკით. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები კი პირველ საათებს გააგრძელებენ ქალების ნარატივით, ზუსტად 11-ზე კვანცალაღიძესთან ერთად, 3 საათზე ბექაბაციკაძის საქმის კურსი გელოდება და ჩვენ ხვალ შევხვდებით ზუსტად 8-ზე. პირველზე ასე რომ ბედნიერ დღეს გისურვებთ.